მშვიდობისა საქმიანად ვიწყებთ 30 აპრილის სამშაბათ დილას და საინტერესო ამბებით მომდევნო 3 საათის განმავლობაში ბიზნეს მედია საქართველოს TV პირველზე თქვენთვის თემებს და სტუმრებს წარმოგიდგენთ. კავკასიისა და ცენტრალური აზიის ქვეყნებში ეკონომიკური ზრდა დასტაბილურდა და სახელმწიფოება 2014-16 წლების საგარეო შოკები დაძლიეს, ასეთია საერთაშორისო სავალუტო ფონდის ბოლო ანგარიშის ნაწილი, სადაც ნათქვამია, რომ ნავთობისა და გაზის იმპორტიორი ქვეყნებისათვის ეკონომიკური ზრდა 2019 წლებში 4,9%-მდე შემცირდება, როდესაც 2018 წელს ეს მაჩვენებელი 5,1% იყო. რაც შეეხება საქართველოს სავალუტო ფონდის ინფორმაციით, კონკრეტულად საქართველოსთან დაკავშირებულ სიახლეებს, ეკონომიკურ ზრდას ქვეყანაში ხელს შეუწყობს მსხვილი ინფრასტრუქტურული ინვესტიციები, რომელთა განხორციელებაც დაგვიანდა და გადაიდო 2018-ში. სავალუტო ფონდი მიიჩნევს, რომ სწორედ ეს დააბალანსებს შემცირებულ შიდა მოთხოვნას. ფონდის პროგნოზით ქვეყანაში ეკონომიკური ზრდა 4,6% უნდა იყოს. სტიქიამ კახეთის რეგიონში მნიშვნელოვნად დააზარალა ფერმერები, ნახევარსაათიანმა სიტყვამ ყვარლის მუნიციპალიტეტის სოფელ შილდაში ვენახები გაანადგურა. გავლენა, რომელიც Pirveli იანვრიდან ამოქმედებულ დაკრედიტების შეზღუდვაზე აისახა, მარტში 5,000 ლარამდე მიკროსესხების გაცემა 154,965 ლარით, ანუ 27,9% არის დაცემული. საქართველოს და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკამ ხელი მხარეების მიერ პარაფირებულ შეთანხმებას საქართველოსა და ჩინეთის მთავრობებს შორის საერთაშორისო სახმელეთო ტვირთების გადაზიდვის და მგზავრთა ტრანსპორტირების შესახებ მოაწერეს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ კი არაბთა გაერთიანებულ საამიროებში დუბაიში საერთაშორისო ტურისტულ გამოფენაში ATM 2019-ში მონაწილეობა დაიწყო. დღეს თბილისში საქართველოს-ისრაელის ბიზნეს ფორუმის მასპინძელია, რომელსაც ორგანიზებას საქართველოს-ისრაელის ბიზნეს პალატა უწევს. ღონისძიებას ისრაელიდან 100-მდე ბიზნესმენი და ინვესტორი, ასევე მოქმედი ქნესეთის ვიცე-სპიკერი და ისრაელის მთავრობის ეკონომიკური ბლოკის წარმომადგენლები დაესწრებიან. სამედიცინო ტურიზმის განვითარების მიზნით საპარტნიორო ფონდის სასტუმრო ბორჯომილიკანის მედიცინის გამაჯანსაღებელ ცენტრში აღდგენითი თერაპიისათვის სამედიცინო ტექნოლოგიებს დანერგავს. სტუმრები HBO-დან Universal Pictures-იდან პროგრამის გადაიღება საქართველოში ფარგლებში კინოგადაღებების კუთხით ქვეყნის პოტენციალს სწავლობენ, მათი ვიზიტი 1 მაისამდე გრძელდება. ამასობაში პალიასტომის ტბაზე ელექტროძრავიანი ნავებით გადაადგილების უფლება 5 წლით 2024 წლის 1 იანვრამდე გახანგრძლივდა. ავტოსადგომების მუშაობის წესების დარღვევაზე კი ადმინისტრაციული სანქციები გავრცელდება. ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ახალი სახე ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში დაგეგმილი ცვლილებებით შემოდის, რომელიც ფინანსთა სამინისტრო მოამზადა და მთავრობამ პარლამენტს წარუდგინა. მშვიდობისა, საინტერესო ამბები დაგვიგროვდა ამ წინა სააღდგომოდ. იმედია, კარგადაც დაისვენეთ და საქმიან განწყობაზე დილიდან უცებ მოგიყვანთ, როგორც საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელმა პარლამენტში სტუმრობისას გასულ კვირაში განაცხადა, საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს წევრობის კანდიდატების განაცხადების მიღება დასრულებულია და ახლა უკვე ჯერი ეროვნულ ბანკზეა. კონკრეტული ვინაობა აპლიკანტების ხელმისაწვდომი ჯერ არ არის, თუმცა სააგენტო ირწმუნება, რომ გამოცხადებულ ვაკანსიებზე კონკურენცია საკმაოდ მაღალი იყო. სააგენტოს ინფორმაციით საერთაშორისო კონკურსში განაცხადი 100-ზე მეტმა პირმა წარადგინა, უმრავლესობა კი უცხოელი იყო. 100 კანდიდატურიდან საუკეთესო 5 7 წევრიანმა კომისიამ უნდა შეარჩიოს. საბჭოს წევრები საქართველოს მინიმუმ წელიწადში ერთხელ უნდა ესტუმრონ, საშუალო წლის განმავლობაში 72 საათიანი სამუშაო გრაფიკი ექნებათ და დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონის მიხედვით საბჭოს წევრთა შერჩევის შემდეგ ისინი სრული შემადგენლობის უმრავლესობით უფლებამოსილების ვადით აირჩევიან
ირჩევენ ასევე საინვესტიციო საბჭოს თავმჯდომარეს. მე მგონი საინტერესო უნდა იყოს მათი ვინაობის უახლოეს მომავალში გამჟღავნებაც და რა თქმა უნდა BMG ამაზეც იმუშავებს. უკმად არ ყოფილან სხვათა შორის არც ეკონომიკის სამინისტროში, საქართველოში დაბრუნებულმა ნათია თურნავამ რამდენიმე სხვა შეხვედრის პარალელურად ამერიკული კინოწარმოების წარმომადგენელთა დელეგაციასთანაც გამართა ერთ-ერთი შეხვედრა. ამ დელეგაციის შემადგენლობაში კი ისეთი ცნობილი სტუდიების პროდიუსერები იყვნენ, როგორიც არის HBO, Universal Pictures, Independent და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, სტუმრების მთავარი მასპინძელი მაინც აწარმოეს საქართველოში დირექტორი მიხეილ ხიდურელი იყო, რომელმაც სტუმრები ჰოლივუდიდან ქვეყნის მასშტაბით რამდენიმე ლოკაციაზე თავად ამოგზაურა. მათ შორის მოსანახულებელ ქალაქებს შორის იყო ბათუმი, თბილისი, წყალტუბო, უფლისციხე, რუსთავი, ყაზბეგი, ჭიათურა და ასე შემდეგ. მოკლედ თითქმის მთელი ქვეყანა. სტუმრები საქართველოში 1 მაისამდე რჩებიან და ეს არის უკვე შემდეგი შეხვედრის ეტაპი, რომელიც რამდენიმე თვის წინ ჯერ კიდევ ჰოლივუდში გაიმართა. ამ ვიზიტების მთავარი მიზანი კი ის არის, რომ ჰოლივუდელმა პროდიუსერებმა საქართველოს როგორც კინოინდუსტრიისათვის გადასაღებ მოედნად განიხილონ და შესაბამისად ამ მხრივ ჩვენი ქვეყანა მათთვის კიდევ უფრო საინტერესო გახდეს. პოტენციური პარტნიორებისათვის ცალსახად საინტერესოა თავის მხრივ პროგრამა, რომელიც გადაიღეს საქართველოში ფარგლებში მოქმედებს და რომლითაც ევროპელმა, ჩინელმა და ინდოელმა პროდიუსერებმა ისარგებლებს. ამჟამად კინოინდუსტრიის წახალისების კომპონენტის ფარგლებში ჯამში 15 უცხოური პროექტია განხორციელებული. კინოწარმოებით დაინტერესებულ ადგილობრივ თუ საერთაშორისო პროდიუსერებს კი აქვთ შესაძლებლობა ამ პროგრამის ფარგლებში რომ გადაიღონ ფილმი საქართველოში თუ ნებისმიერი სხვა სახის აუდიოვიზუალური პროდუქცია და კვალიფიციური ხარჯების 25% უკან დაებრუნონ. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით ამერიკული მხარის წარმომადგენლებმა სხვათა შორის ინტერესი საქართველოს მიმართ გამოხატეს და აღნიშნეს, რომ შესაძლებელი არის რამდენიმე ლოკაციის ათვისება, სადაც კინოფილმებს გადაიღებენ. მათივე შეფასებით საქართველოს ერთ-ერთი გამორჩეული ლოკაცია აღმოსავლეთ ევროპის მასშტაბით და მას სხვებისგან გამოარჩევს მრავალფეროვნება. სტუმრებმა ასევე თქვეს ისიც, როგორც სამინისტრო აღნიშნავს, რომ საქართველოში მათი დაინტერესება გამოიწვია იმანაც, რომ საინტერესო არის ეკონომიკისა და კორუფციის თავისუფლების კუთხითაც. მათთვის ასევე მნიშვნელოვანი არის ქართული კულტურა და სამზარეულო. შეხვედრაზე, რომელიც ეკონომიკის სამინისტროში გაიმართა, ითქვა, რომ ამერიკული მხარე სერიოზულად განიხილავს საქართველოში გადაღებების დაწყებას. მნიშვნელოვანი შეთანხმების ხელმოწერით შეხვდა სააღდგომო დღესასწაულებს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროც მაია ცქიტიშვილის და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის ტრანსპორტის ministrთან შეხვედრის შემდეგ ჩინეთსა და საქართველოს შორის ტვირთების გადაზიდვის შესახებ შეთანხმება გაფორმდა. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო აღნიშნავს, რომ შეხვედრის დასაწყისში ჯერ მხარეებმა ერთი სარტყელი, ერთი გზის ფორუმის და ამ ფორუმში მონაწილე მსოფლიო ლიდერების მიერ დაყენებული საკითხების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ასევე გაზრდილ სარკინიგზო ზიდვებზე, რაც ადასტურებს ამ მიმართულების განვითარების მნიშვნელობას და აუცილებლობას და ჩინეთის რესპუბლიკის ახალ ქალაქებს შორის სარკინიგზო მიმოსვლის განვითარების საჭიროებას. ამ შეფლების გამოწერას ძალიან ბევრი ადამიანის მუშაობა უწყვეტა წინ და ყველა ძალიან მადლობა მინდა მოვხატო და ეს არის ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამ ჩვენი ქვეყნების ინტეგრაციის მიმართულებით და აბრეშუმის გზის, ერთი გზის და ერთი სარტყელის ინიციატივის განხორციელების ნაწილში. იცით, რომ საქართველოზე გამავალია, საქართველოზე გადის ძალიან მნიშვნელოვანი მარშრუტი, რომელსაც ტრანსკასპიურ მარშრუტს, ანუ შუა კორიდორს უწოდებთ. ეს არის ყველაზე მოკლე გზა ჩინეთსა, ევროპას და პირიქით ამ ქვეყნებს, ამ რეგიონებს შორის და შესაბამისად უმნიშვნელოვანესია ამ მიმართულებით, ამ დერეფნის განვითარების თვალსაზრისით ნებისმიერი თანამშრომლობის ფორმატი, რომელიც ჩვენ შეიძლება გქონდეს ჩინეთთან. შეხვედრაზე განხილული იქნა სატრანსპორტო დერეფნის განვითარება შუა დერეფნის მიმართულებით. აქვე მინდა აღვნიშნო საქართველოს რკინიგზამ 2019 წლის პირველ კვარტალში 18,000 კონტეინერი გადაზიდა, რაც წინასწარ შედარებით 31% გაზრდილია. ეს არის განპირობებული დამატებითი ახალი ტვირთების მოზიდვით ჩინეთთან. შესაბამისად, ტრანსპორტის მინისტრმა გამოყო სამუშაო ჯგუფი, რომელიც იმუშავებს სხვადასხვა პროვინციებთან დამატებითი სუბსიდიების განხილვაზე. საქართველოს მთავრობა დაინტერესებულია ეგრეთ წოდებული შუა დერეფნის გავლით საკონტეინერო სარკინიგზო გადაზიდვების განვითარებით. ვიცე-პრემიერმა თავის მხრივ ამ შეხვედრის შემდეგ გამოთქვა იმედი, რომ ჩინეთი ევროპასთან სავაჭრო მარშრუტში შუა დერეფნის პრიორიტეტს მიანიჭებს.
რკინიგზის გახსენებაზე სააღდგომო საცობები იმედია შედარებით მარტივად გადაიტანეთ. ავტომობილის მფლობელებისათვის კი საინტერესო სიახლეებს ტრადიციულად ნავთობის ფასებს უნდა გადავხედოთ საქმიანი დილის ეთერში, რომელსაც რა თქმა უნდა ლევან თაღიაშვილი უზრუნველყოფს. ლევან, დილა მშვიდობის. დაახლოებით ერთი თვის განმავლობაში საერთაშორისო ბაზრებზე ნავთობის ფასი იმატებდა, თუმცა 23 აპრილის შემდეგ ფასები ქვემოთ წამოვიდა. მაგალითად, ნიუ-იორკის ნავთობის ბირჟაზე ეგრეთ წოდებული შავი ოქროს ღირებულება ზუსტად $3 შემცირდა და $63.30 შეადგენს მისი ფასი. რაც ეხება ლონდონს, ტენდენცია აქაც მეორდება, ოღონდ კლება 25 აპრილის შემდეგ შეინიშნება და ის შედარებით მცირე რაოდენობისაა და $2.50 შემოიფარგლება. ამჟამად ლონდონში ერთი ბარელი ნავთობის ღირებულება $62.15-ია. საინტერესოა რამ განაპირობა ფასების ვარდნა, თუ Times დაუჯერებთ, ამ ყველაფერს დონალდ ტრამპს და მის ადმინისტრაციას უნდა უმადლოდეთ, რომლებმაც ირანს შეუმსუბუქეს სანქციები და შესაბამისად ოპეკი მიწოდების მნიშვნელოვნად გაზრდას გეგმავს. მოლოდინები ცხადია მყისიერად აისახა ბირჟებზე და ერთი ბარელი ნავთობის ფასიც დაეცა. როგორც ჩანს, პოლიტიკური დესტაბილიზაცია დროებით განმოხტულია, რაც მგრძნობიარე ინდექსებზე 2%-იანი ვარდნის მიზეზი გახდა. და ბოლოს ცხადია, ჩვენთვის ყველაზე საინტერესო საქართველოს ბაზარი. სამწუხაროდ კვლავ გამართლა ჩვენი ვარაუდები ბენზინის ფასის მომატებასთან დაკავშირებით. როგორც ჩანს, გასული კვირის მონაცემები უკვე 5-ვე ნავთობკომპანიაზე აისახა, განსხვავებით წინა მიმოხილვისგან, როდესაც მხოლოდ ვისოლმა და ლუკოილმა გააძვირეს ბენზინი. როგორც ეკრანზე ხედავთ, ღირებულება ყველგან მომატებულია, ზოგიერთ ბენზინგასამაც სადგურზე 10 თეთრით, ზოგიერთზე კი 2 თეთრით. ჩაშლილად ეკრანზე ხედავთ, რომ ყველაზე იაფი ამჟამად პრემიუმის ტიპის საწვავი ლუკოილში და გალფშია ხელმისაწვდომი, რეგულარის ტიპის კი სოკარში. რადგან საერთაშორისო ბაზრებზე ფასები გაიაფებულია, უნდა ვივარაუდოთ, რომ ჩვენთან ზრდის ტენდენცია არ გაგრძელდება, ასე რომ დაელოდეთ მომდევნო მიმოხილვას და იყავით უკეთესად ინფორმირებულები იმისათვის, რომ უკეთესად დაგეგმოთ თქვენი ბიუჯეტი და სამუშაო კვირა. მადლობა ლევანს, კარგ ამბებზეც მოგიყვებით. საქმიანი პირობებიც არ დაგვაუწყდება. პირობები, რომელიც სხვათაშორის მთავრობისაგან არაერთხელ მოგვისმენია, BMG-მ რიცხვებში გადაწყვიტა, რომ მოეკითხა ამბები. 2019 წლის პირველ კვარტალში საქართველოს მთავრობა პრივატიზაციის შედეგად 21,91,197 ლარის ღირებულების ქონება გაყიდა. ეს გასული წლის ამავე პერიოდს თუ შევადარებთ, 38%-ით ნაკლებია. სახელმწიფო ბიუჯეტში პრივატიზაციიდან ფაქტობრივად შესული თანხა, ანუ გადახდილი საფასური 18,9 მილიონ ლარს აღემატებოდა მცირედით. BMG-ის მიერ სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოსგან გამოთხოვილი სტატისტიკის მიხედვით, რომელიც შეთათხაშილაშვილმა დაამუშავა, პირველ კვარტალში ყველაზე მსხვილი გაყიდული ობიექტი აბასთუმანში, ფალიაშვილის ქუჩა 40-ში მდებარე ყოფილი ტუბდისპანსერის საავადმყოფო და მის გარშემო არსებული მიწა იყო, რომლის საერთო ფართობიც 23,585 კვადრატულ მეტრს შეადგენს. ეს ტერიტორია 3,540,000 ლარად შეპესე სანაპიროს ხედმა შეიძინა, რომლის 100%-იანი წილიც პანამაში რეგისტრირებულ კომპანიას Limestone Finance International-ს ეკუთვნის. პანამური კომპანიის მფლობელი კი ქართული ოცნების თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილია. გამოდის, რომ ყველაზე მსხვილი ინვესტორი ამ მხრივ ბიძინა ივანიშვილი ყოფილა. ამავე კომპანიას ეკუთვნის კიდევ ერთი შეპესე აბასთუმანი 2019-იც, რომელიც ისევ 2019 წლის 19 მარტს არის რეგისტრირებული. ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში სახელმწიფო ქონების პრივატიზაციიდან მიღებული შემოსავალი მაქსიმალური 2015 წელს დაფიქსირდა და მან დაახლოებით 106 მილიონი ლარი შეადგინა. ყველაზე ნაკლები კი იყო 2017-ში, როცა 64,9 მილიონს მცირედით არსდა მაჩვენებელი. 2018 წელს საპრივატიზაციო შემოსავალი 88,714,889 ლარის დოლარი იყო. 2019 წლის დასაწყისში ჯერ კიდევ ეკონომიკის მინისტრის პოსტზე ყოფნისას გიორგი ქობულიამ თქვა, რომ მთავრობა გაცილებით უფრო მასშტაბურ 170 მილიონი ლარის პრივატიზების ტალღას გეგმავდა. ამ განცხადების მიუხედავად 2019 წლის ბიუჯეტით წელს სახელმწიფო ორჯერ ნაკლები 70 მილიონი ლარის პრივატიზებას აანონსებს. ნახოთ, როგორი იქნება შედეგები. ყიდვა-გაყიდვა ამ ამბავს არ უკავშირდება, თუმცა ძალიან საინტერესო ამბავი გვაქვს თქვენთვის კიდევ ერთი თვალის მისადევნებელი. გახსოვთ ალბათ შესაძლებლობა, რომელიც თბილისის მერიის ვებგვერდზე რამდენიმე თვის წინ გაჩნდა, რომელიც თავის მხრივ მოქალაქეების იდეის შეთავაზების შესაძლებლობას
შესაძლებლობას იძლევა და კონკრეტული პროცედურის შემდეგ კი ამ იდეას ადგილობრივი მთავრობა განიხილავს. ისიც გემახსოვრებათ ერთ-ერთი შეთავაზების შესახებ რომ მოგიყევით, როცა თბილისის მერის მიერ შექმნილ პორტალზე შენი იდეა ქალაქის მერს ხმათა სათანადო რაოდენობა დააგროვა პროექტმა. ეს არის საბჭოთა პერიოდის ტიპიური კორპუსების ფასადების მოპირკეთებასთან დაკავშირებული და გამწვანებასთან დაკავშირებული ინიციატივა. მარიამ მენაბდის მიერ წარდგენილი პროექტი ახლა უნდა განიხილოს. ის კი თავის მხრივ მოიცავს ეგრეთ წოდებული ხრუშოვკების სახაცვლილებას, რომელთა ფასადიც ქალაქის ცენტრალურ ქუჩებზე გამოდის და რეალურად არც ისე სასიამოვნო სანახაობაა. პროექტის ავტორის წინადადების მიხედვით ფასადი მუშავდება პანელური სქემით, რაც იმას გულისხმობს, რომ არ ხდება შენობის კონსტრუქციის დარღვევა და ფასადი მონტაჟდება უშუალოდ უკვე არსებულ შენობაზე. შესაბამისად, მოსახლეობას საცხოვრებლის დატოვებაც არ მოუწევს და ფასადის რეკონსტრუქციის პროცესში შეძლებენ, რომ ჩვეულ ტემპში გააგრძელონ ცხოვრება. ამავე პროექტის მიხედვით, შენობების ფასადის მოპირკეთება თბოიზოლაციური პანელებით მოხდება, რაც კორპუსის მაცხოვრებლებს გათბობისა და გაგრძელების დანახარჯებსაც შეუმცირებს, აღნიშნავს ავტორი. სხვათა შორის, საინტერესო ჩვენთვის კიდევ ერთხელ იმიტომ გამხდა ეს წინადადება, რომ ამ წინადადებამ მოახერხა და 2500 მხარდამჭერზე მეტი მოიპოვა, რაც იმას ნიშნავს, რომ 10 სამუშაო დღის ვადაში თბილისის მერმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება იდეის განხილვის გაგრძელების ან იდეის დაკმაყოფილებაზე უარის თქმის თაობაზე. თუ მერია ამ იდეის შემდგომი განხილვის თაობაზე მიიღებს გადაწყვეტილებას, მაშინ 60 დღის განმავლობაში მერი შესაბამის სტრუქტურულ ერთეულებთან, ტერიტორიულ ორგანოებთან და მერის მიერ დაფუძნებულ იურიდიულ პირებთან ერთად იდეის განხორციელების შესაძლებლობასაც განიხილავს. მერის ვებგვერდზე განთავსებულ პრეზენტაციას კი თან ახლავს ამ პროექტის შესაბამისი ხარჯ-დაღრიცხვაც, რომელსაც აუცილებლად გადახედავ. ნახოთ, როგორი იქნება დედაქალაქის მთავრობის პოზიცია და რამდენად შეუძლია მთავრობას ხარჯები ასეთი პროექტისათვის გამოყოს. ვიდრე ამაზე პასუხი გვეცოდინება სხვა საინტერესო ამბებს უკვე ბიზნეს სიახლეებში მოგიყვებით. ბათუმის მუნიციპალური ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციის პროექტის მეოთხე ფაზის ფარგლებში 60 მილიონიან პროექტს ხელი მოეწერა. სტატისტიკის მიხედვით კი საბანკო სექტორში განთავსებული არასაბანკო დეპოზიტების მოცულობა 2019 წლის 1 აპრილისათვის 23 მილიარდ ლარს 100 მილიონით გადააჭარბა. ეროვნული ბანკის ინფორმაციით, მარტის მდგომარეობით არასაბანკო სადეპოზიტო დაწესებულებების რაოდენობა 8-დან 2-მდეა შემცირებული. ბათუმის მუნიციპალური ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციის პროექტის მეოთხე ფაზის ფარგლებში 60 მილიონიანი პროექტი გაფორმდა. ნაჭერის მთავრობის ინფორმაციით, ამ პროექტში გათვალისწინებულია წყლის სისტემების რეაბილიტაცია, წყალმომარაგების რეზერვუარის მშენებლობა გონიო-კვარიათის დასახლებაში, ასევე წყალარინების სისტემების რეაბილიტაცია ლეონიძის, ხახულის, აღმაშენებლის, კობალაძის, ფიროსმანისა და ინასარიძის ქუჩების მიმდებარე ტერიტორიაზე. ხელშეკრულებას ბათუმის მერმა და ტენდერში გამარჯვებული კომპანიის Pirveli წარმომადგენელმა მოაწერეს ხელი. პასუხისმგებლიანი დაკრედიტების სისტემამ საქართველოს საბანკო სექტორზე გავლენა უკვე მოახდინა, რაც რიცხვებში შეგვიძლია დავინახოთ. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკის მიხედვით 2019 წლის მარტში ლარში ნომინირებული მიკროსესხების გაცემა მკვეთრად არის დაცემული. 2019 წლის მარტისთვის განმავლობაში სულ 408.517.000 ლარის მოცულობის 5.000 ლარამდე ღირებულების სესხები გაიცა, რაც 2018 წლის იმავე თვეს თუ შევადარებთ, გამოდის რომ 569.719.772 ლართან შედარებით არის 27.5%-ით ნაკლები მაჩვენებელი. რაოდენობრივად მარტში სულ ამ კატეგორიის 1.155.513 ერთეულის სასესხო ხელშეკრულებაა გაფორმებული და ისევ წინა წლის ამავე თვესთან შედარებით ეს 2%-ით ნაკლები მაჩვენებელია. 2019 წლის პირველ კვარტალში ჯამურად 5.000 ლარამდე მიკროსესხების ვარდნამ 25.7% შეადგინა. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის თანახმადვე გასული თვის განმავლობაში 5.000 ლარზე მოცესხების კატეგორიაში 1.257.527.000 ლარის მოცულობის სესხებია გაცემული და ეს 2018 წლის მაჩვენებელთან შედარებით არის 388.821.000 ლარით მეტი. საბანკო რეგულაციების გავლენა გაცილებით დიდი აღმოჩნდა ყველაზე მცირე მოცულობის სესხებზე, რომელსაც მოსახლეობა უფრო ფართოდ იყენებს. მთლიანად 2019
2019 წლის პირველ კვარტალში ლარში ნომინირებული სესხების გაცემა 4 მილიარდ 351 მილიონ 893 ლარი შეადგინა და ეს 2018 წლის პირველ კვარტალს თუ შევადარებთ 9%-ით ნაკლებია. სტატისტიკის მიხედვით საბანკო სექტორში განთავსებული არასაბანკო დეპოზიტების მოცულობამ 1 აპრილისათვის 23 მილიარდ 100 მილიონი ლარი შეადგინა, ეს კი არის 0.9%-ით მეტი 1 მარტისთვის არსებულ მაჩვენებელზე. ეროვნული ბანკის მონაცემებით წინა თვესთან შედარებით მარტში ადგილი ჰქონდა ვადიანი დეპოზიტების შემცირებას დაახლოებით 1.6%-ით, ხოლო მოთხოვნამდე დეპოზიტები გაიზარდა 2.8%-ით. დეპოზიტების ლარიზაციის კოეფიციენტმა კი 1 აპრილისათვის 38.15% შეადგინა. 1 მარტის მდგომარეობასთან შედარებით დეპოზიტების ლარიზაცია 48% პუნქტით არის გაზრდილი. ვადიან დეპოზიტებზე საშუალო წლიურმა შეწევნილმა საპროცენტო განაკვეთმა კი 5.6% შეადგინა, მათ შორის ეროვნული ვალუტით განთავსებულ დეპოზიტებზე 7.3%, ხოლო უცხოური ვალუტით განთავსებულ დეპოზიტებზე 2.7%. უცხოური ვალუტის შემთხვევაში ამერიკული დოლარის წილი იყო 84.2%, ხოლო ევროს წილმა 14.3% დაიკავა. ეროვნული ბანკის მონაცემებით მარტში ქვეყანაში ევროს სესხის საშუალო საპროცენტო განაკვეთი იყო 7.41%, რაც დოლარის სესხთან შედარებით ბევრად იაფი გამოდის, ხოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ევროს სესხების საპროცენტო განაკვეთები დოლარის საკრედიტო რესურსის ღირებულებაზე სწრაფად შემცირდა, შედეგად კომერციული სექტორისათვის ევროს მიმზიდველობა კიდევ უფრო გაზრდილია. შედარებისათვის დოლარის სესხის განაკვეთი უახლოესი სტატისტიკის მიხედვით არის 8.92%. რაც შეეხება ლარის სესხებს, ეროვნული ბანკი აღნიშნავს ანგარიში, რომ იურიდიული პირების შემთხვევაში ლარის სესხის საშუალო განაკვეთი 11.72%-ია. განაკვეთის შემცირებას ბუნებრივი შედეგი მოჰყვა ევროს საკრედიტო რესურსზე მოთხოვნის ზრდის ნაწილში. 2019 წლის თებერვალში ქვეყანაში 215 მილიონი დოლარის მოცულობის ამერიკულ დოლარში ნომინირებული სესხი იყო გაცემული, ევროს სესხებმა კი 133 მილიარდი ევრო შეადგინა. შედეგად ევროსა და დოლარში გაცემული სესხების სხვაობა 176 მილიონ ლარამდე შემცირდა, როდესაც ის სხვა თვეებში საშუალოდ 400-500 მილიონი ლარი იყო. იურიდიულ პირებზე გაცემული ევროს სესხების მთლიანი პორტფელის მოცულობა დოლართან შედარებით კვლავ 3-ჯერ მცირე არის. ამჟამად იურიდიული პირების ევროს სესხის ჯამური ნაშთი არის 1.970 მილიონი ლარი, დოლარის სესხის ნაშთი კი 6 მილიარდ 700 მილიონი ლარი. ლარის კორპორაციული სესხების ნაშთი კი 3.5 მილიარდს უტოლდება. 1 აპრილის მდგომარეობით საბანკო სექტორი ჯამში 15 კომერციული ბანკით არის წარმოდგენილი ქვეყანაში, მათ შორის 14 საწესდებო კაპიტალში უცხოური კაპიტალის მონაწილეობით. ეროვნული ბანკი აღნიშნავს, რომ მარტში წინა თვესთან შედარებით საქართველოს კომერციული ბანკების მთლიანი აქტივები 464.7 მილიონი ლარით, ანუ 1.2%-ით გაიზარდა და 2019 წლის 1 აპრილისათვის 39 მილიარდ 400 მილიონი ლარი შეადგინა. საბანკო სექტორის საკუთარი სახსრები 5 მილიარდ 300 მილიონ ლარს შეადგენს, რაც კომერციული ბანკების მთლიანი აქტივების 13.4%-ია. და კიდევ ერთი სტატისტიკასთან დაკავშირებით, რომელიც ასევე ეროვნულ ბანკს ეკუთვნის, 2019 წლის მარტის მდგომარეობით გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ქვეყანაში კომერციულ ბანკებს საერთო ჯამში ერთით მეტი, ანუ 135 ფილიალი და 16 ნაკლები, 793 სერვის ცენტრი აქვს რეგისტრირებული. ამავე პერიოდში არასაბანკო სადეპოზიტო დაწესებულებების რაოდენობა 8-დან 2-მდეა შემცირებული. რაც შეეხება მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, მათი რაოდენობა არის 61, გასული წლის მარტთან შედარებით ეს 12-ით ნაკლებია. 154 ერთეულით შემცირებულია ვალუტის გადამცვლელი პუნქტების რაოდენობა, გასული წლის მარტში ასეთი იყო 1118 ობიექტი, 2019 წლის მარტში კი მათი ოდენობა 974 შეადგენდა. განსაკუთრებით მზარდია სესხის გამცემის სუბიექტების რაოდენობა. იანვარში, როცა ეროვნულ ბანკში მათი რეგისტრაცია სავალდებულო გახდა, ასეთი სულ 11 სუბიექტი იყო. თებერვალში კი მათმა რაოდენობამ 75 შეადგინა, მარტში 124 პირია დარეგისტრირებული სესხის გამცემ სუბიექტად.
ვაჟა-ფშაველას გამზირის 83 ნომრის მიმდებარედ გზის სავალ ნაწილზე არსებული მეტროს 50.000 შახტის რეაბილიტაცია დაიწყო. თბილისის მერიის ინფორმაციით შახტი იქვე არსებულ გზაგამყოფ ზოლში გადავა და მოწესრიგდება ძველი შახტის ადგილზე კი საავტომობილო მოძრაობა აღდგება. როგორც კახაკალაძემ განაცხადა, შახტს გადაიტანენ, გზაგამყოფ ზოლში კი მოძრაობას ხელი არ შეშლება. სამუშაოების ღირებულება, რომელსაც შეფასე ჰიდროელექტროენერგიული ჯგუფი შეასრულებს, 1,84,675 ლარია. სარეაბილიტაციო სამუშაოები 3 თვის განმავლობაში გაგრძელდება. Microsoft-ი მესამე ამერიკული კომპანია გახდა, რომლის საბაზრო ღირებულებამაც $1 ტრილიონ გადააჭარბა. შთამბეჭდავი ფინანსური მაჩვენებლების გამოქვეყნების შემდეგ პროგრამული უზრუნველყოფის გიგანტის აქციების ფასი გაიზარდა და შედეგად Microsoft-ი შეუერთდა Netflix-ისა და Amazon-ის ჯგუფს. გასულ წელს Apple-ის პირველი კერძო კომპანიის სტატუსი ერგო, რომლის ღირებულებამაც $1 ტრილიონი შეადგინა. ჯერ კიდევ გასული კვირის მიწურულს Microsoft-ის აქციების ფასი $130 იყო, ანუ 4%-ით მეტი წინა დღის ჩვენებელზე. კომპანია ამ დროისათვის დაახლოებით 124,000-ზე მეტ თანამშრომელს აერთიანებს, მისი წლიური მოგება კი $14 მილიარდზე მეტია. 2019 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით Amazon-ის წმინდა მოგებამ ისტორიული მაქსიმუმი დააფიქსირა. კომპანიის ანგარიშის მიხედვით ამ მაჩვენებელმა $3,561 მილიონი შეადგინა. ამავე ანგარიშის თანახმად კომპანიის შემოსავალი 17%-ით $99,700 მილიონამდეა გაზრდილი. Amazon-ი ვარაუდობს, რომ მეორე კვარტალში კომპანიის შემოსავალი წლიურად 13-20%-ით დაახლოებით $59,63 მილიარდი მოცულობის იქნება. გარდა ამისა, კომპანიაში მდგარ გამოთქვამენ ვარაუდს იმასთან დაკავშირებითაც, რომ საოპერაციო მოგება $2,600 მილიონი ან $3,600 მილიონი დიაპაზონში დაფიქსირდება. ამერიკის შეერთებული შტატების ვაჭრობის დეპარტამენტის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის თანახმად კი 2019 წლის პირველ კვარტალში შტატების ეკონომიკამ 3,2%-ით ზრდა აჩვენა. ზრდის ეს ტემპი ეკონომისტების მიერ პროგნოზირებულ 2,5%-თან შედარებით 0,7% პუნქტით მეტია და ანგარიში აჩვენებს, რომ ფედერალური მთავრობის 5-კვირიანი შატდაუნის მიუხედავად ქვეყნის ეკონომიკა მყარად მზარდი იყო. გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით ამ პერიოდში ინფლაცია 0,8% შეადგინა, მოქალაქეთა განკარგვადი შემოსავალი კი $116 მილიარდი, ანუ 3%-ით გაიზარდა. ქვეყნები ოქროს ყველაზე დიდი ოფიციალური რეზერვებით ამ სათაურით გამოაქვეყნა რეიტინგი საერთაშორისო სავალუტო ფონდმა, რომელიც ოქროს საბჭოს მონაცემებს დაეყრდნო და ოქროს შესყიდვებით და მათი საერთო რაოდენობით ლიდერი ქვეყნები დაასახელა. მსოფლიო ეკონომიკური განვითარების ტემპის შენელების პერიოდში ბაზრები ცდილობენ გაზარდონ საკუთარი ოქროს რეზერვები და ამ მიმართულებით გაძლიერდნენ. ვის როგორ ესმის გაძლიერება და ვის რამდენის შესაძლებლობა აქვს. ოქროს რეზერვებით მდიდარ ქვეყნებს მარიამ ადამია გაკვეცნობს. ბოლო 50 წლის განმავლობაში პირველად 2018 წელს ცენტრალური ბანკების მიერ შეძენილმა ოქროს მოცულობამ ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწია. ტენდენცია მიმდინარე წელსაც გრძელდება და მხოლოდ თებერვლის მაჩვენებელმა გასული 4 თვის რაოდენობას გადააჭერბა. რომელი ქვეყნები ყიდულობენ ყველაზე მეტ ოქროს? რეიტინგის საერთაშორისო სავალუტო ფონდმა ოქროს საბჭოს მონაცემებზე დაყრდნობით შეადგინა და გამოკვეთა ის ადგილები, სადაც ოქროს რეზერვების რაოდენობა ყველაზე მეტია მსოფლიოში. ერთ-ერთი ასეთი ქვეყანაა ინდოეთი, სადაც ოქროს ოფიციალური რეზერვი 608,700 ტონას შეადგენს. მსოფლიო ეკონომიკური განვითარების ტემპის შენელების პერიოდში ბაზრები ცდილობენ გაზარდონ საკუთარი ოქროს რეზერვები. ამ მიმართულებით გაძლიერება ინდოეთმა გასული წლის აგვისტოში დაიწყო და დღემდე აგრძელებს. ამიტომაც ის ყველაზე მეტი ოქროს რეზერვის მქონე ქვეყნების რეიტინგში მე-10 პოზიციაზე სახელდება. მას ნიდერლანდები მოჰყვება, რომელიც ოფიციალურად 612,5 ტონა ოქროს ფლობს. მერვე ადგილას დასახელდა იაპონია, სადაც 765,2 ტონა ძვირფასი ლითონი ინახება. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მონაცემების თანახმად იაპონიის წილი მსოფლიო ოქროს რეზერვებში ბოლო 15 წლის განმავლობაში ყველაზე მაღალია და გასულ წელს მან 5,2% შეადგინა. ტენდენციას არც შვეიცარია ჩამორჩება, რომელიც 8,4 მილიონი მოსახლეობითა და 1040 ტონა ოქროთი მსოფლიოს უმსხვილეს ქვეყნად ითვლება, თუმცა მას ძვირფასი ლითონის რაოდენობით ჩინეთი უსწრებს, სადაც ოქროს ოფიციალური რეზერვის რაოდენობა 1874,3 ტონაა.
იმ დროს, როდესაც ჩინეთი ეკონომიკური ზრდის შემოფერხებელი ფაქტორების შემსუბუქებაზე მუშაობს, ქვეყნის ცენტრალური ბანკი პარალელურ რეჟიმში აუმაგებს ოქროს რეზერვებს. ხუთაულში სახელდება საფრანგეთიც, სადაც ოქროს ოფიციალური რეზერვი 2436 ტონას უდავდება. ამ მიმართულებით მუშაობა და ზრუნვა ქვეყანამ გასულ წელს დაიწყო. ეს ნაბიჯი კი მიზნად საერთაშორისო ბაზარზე ვაჭრობის ხელშეწყობას ისახავს. ქვეყანა კიდევ უფრო მეტი ოქროთი იტალია და მათი რაოდენობა 2451,8 ტონაა. ლიდერ პოზიციებს კი რეიტინგში გერმანია და ამერიკის შეერთებული შტატები ინაწილებენ ჯამში 3369,7 და 8133,5 ტონა ოქროს მარაგებით. ახლა კი უკვე მისო ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს ამჯერად საფონდო ბირჟის მიმოხილვით ის გვეტყვის როგორი კვირა ჰქონდათ ქართულ კომპანიებს ადგილობრივ და ლონდონის საფონდო ბირჟაზე და საქართველოს სახაზინო ობლიგაციების შესახებ საინტერესო სიახლეებს წარმოგვიდგენს ლევან კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ამჯერად უკვე საფონდო ბირჟის მიმოხილვით გისმენთ. საქართველოს საფონდო ბირჟას ნამდვილად დაეთყო საღდგომო არდადეგები, რადგან მხოლოდ ერთი გარიგება შედგა ეგრეთ წოდებული ფიქსინგის დროს. შეპსმ კონტრაქტი კომერციული ქონებების ობლიგაციაზე დაიდო $254,000 ღირებულების გარიგება. თითო ფასიანი ქაღალდის ფასის საშუალო შეწონილი $1016 იყო და ჯამში 250 ობლიგაცია გასხვისდა. დაპირებისამე მოაგრძელებთ სახაზინო ობლიგაციების შესახებ მონაცემების მიმოხილვას. გასულ კვირას 25 აპრილს გამოცხადებული ემისიის მიხედვით 30 მილიონი ლარის ღირებულების ობლიგაციები გამოვიდა, რომელზეც მოთხოვნა ჩვეულებისამე ძალიან მაღალი იყო, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. შესაბამისად, მისი ათვისება სრულად მოხდა. ფასიანი ქაღალდის საშუალო შეწონილი პროცენტი ეროვნული ბანკის მონაცემით 7,1%-ია, გადახდის ვადად კი 2023 წლის 27 სექტემბერია დასახელებული. რაც შეეხება ლონდონის ბირჟას, გალთენ დაგარდის მონაცემით გამორჩეული კვირა ჰქონდა ჯორჯია კაპიტალს, რომლის 1,224,000 ცალი აქცია გაიყიდა, რაც ჩვენი მიმოხილვის ისტორიის განმავლობაში ჯერჯერობით რეკორდული მაჩვენებელია. მისი ერთი ფასიანი ქაღალდი 10 ფუნტზე ძვიად ფასობს ლონდონში, შესაბამისად გარიგების ღირებულება 12,446,000 ფუნტი იყო. საქართველოს ბანკის 360,000-ზე მეტი აქცია გასხვისდა 6 მილიონ ფუნტად, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 29,000-ზე მეტი, TBC ბანკს რაც შეეხება კი მის 153,791 აქციაზე დაიდო გარიგება ღირებულებით 2,412,000 ფუნტი. ნახოთ რა ხდება საბაზრო კაპიტალიზაციის გრაფაში, 4-დან 3 მათგანზე გაიზარდა თითო აქციის ღირებულება ერთი კვირის განმავლობაში. საქართველოს ბანკი ამჟამად 822 მილიონი ფუნტადაა შეფასებული და მისი ერთი აქციის ღირებულება 17,3 ფუნტია. ჯორჯია კაპიტალის 368 მილიონი ფუნტი ღირს, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი 276 მილიონი, TBC ბანკის ღირებულება კი 896 მილიონი ფუნტ სტელიგამდე გაიზარდა. მართალია ის Microsoft-ის $1 ტრილიონიან საბაზრო კაპიტალიზაციამდე ვერ მივა, მაგრამ საქართველოს მასშტაბისთვის არც ეს რიცხვია ურიგო. დაუბრუნდეთ ქართულ რეალობას, სადაც ბირჟის ინდექსი JSX იანვრის შემდეგ არ შეცვლილა და ის 129 ერთეულისგან შედგება. რაც შეეხება ბირჟის საბაზრო კაპიტალიზაციას, როგორც ამას გრაფიკზე ხედავთ, 31 მარტის მონაცემით ეს რიცხვი 1,941 მილიონი ლარია. დიდი ალბათობით მომავალი კვირისთვის უკვე ახალი რიცხვები გვეცოდინება, რომელსაც აუცილებლად გავაცნობთ ჩვენს მაყურებელს. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. მეგონი საბოლოოდ გაგაზაფხული მთელი საქართველოს მასშტაბით და ვნახოთ ახლა როგორი ამინდი იქნება 30 აპრილს. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება საქართველოს მდგარი თბილი ჰაერის მასებით და მოსაოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე და მცვალებადი მიმართულების ქარი იქროლებს. სოხუმში 25 გრადუსი იქნება. ბათუმში დღის განმავლობაში ტემპერატურა ასევე 25 გრადუსს მიაღწევს, ქობულეთში 24 გრადუსია ნავარაუდევი, ქუთაისში კი 28. ზუგდიდში 29 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ანაკლიაში 27 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 28, ონში 24 გრადუსი დაფიქსირდება, გორში 28 და ცხინვალში 27 გრადუსი. მარნეულსა და რუსთავში მაქსიმალური ტემპერატურა 28 გრადუსია ნავარაუდევი, ახალციხესა და ბორჯომში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ბაკურიანში საღამოს საათებში მცირე წვიმას ელოდებიან ელჭექით და მაქსიმუმ 18 გრადუსი იქნება. ახალქალაქში კი 19 გრადუსამდე გათბება ჰაერი და აქაც საღამოს საათებში მცირე
მცირე წვიმას ელჭექით ვარაუდობენ. სტეფანწმინდაში 16 გრადუსია ნავარაუდები, თელავში 28 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, 27 გრადუსი იქნება თბილისში, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. აი ასეთი ამინდი გველდება დედაქალაქში და მთელი ქვეყნის მასშტაბით 30 აპრილს მე მგონი დათბა შედარებით წინა დღეებთან, ბოლოს მაისს უკვე ხვალიდან დადგება და მე მგონი საინტერესო დღეები გველდება ამ გაზაფხულის ბოლო თვესაც. არ ნაკლებ საინტერესო იქნება დღევანდელი საქმიანი დილა, რომელსაც მომდევნო 2 საათნახევრის განმავლობაში აუცილებლად უნდა მიადევნოთ თვალი. პირველი სარეკლამო პაუზის შემდეგ კი სტუმრებთან ერთად აგიბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში. ამ სააღდგომოდ ქართულ სუფრას ბევრი არ მოაკალდებოდა და როგორც უნდა იყოს, აქაც თემატურად ოღონდ საქმიანად გავაგრძელებთ სამშაბათ დღეს. არც ქართული კერძების და არც ევროპული სამზარეულოს ასორტიმენტიდან აქვთ დეფიციტი სტუმრებს, რომლებიც დღეს რესტორან პელაგონის ტექნოლოგიებთან კავშირზე და სმარტფონებით ხინის შეკვეთის შესაძლებლობაზე მოგყვებიან. ამ ყველაფერში კი ნინი ლონგურაშვილი გვეხმარება. დილამშვიდობის ანა, მოგესალმები, მივესალმები ჩვენ მაყურებელს და ამ დროში მართალია, როცა ტექნოლოგიები ვითარდება და ჩვენი ყოველდღიურების ნაწილი უფრო და უფრო მეტად ხდებიან, არც ის უნდა გაგვიკვირდეს რომ ამ ფერხულში სარესტორნო ბიზნესიც ერთვება და განვითარების გზებს მარტივად პოულობს. განვითარებისაც და მომხმარებლებისთვის სერვისის კიდევ უფრო გამარტივებას და ხელმისაწვდომობის გაზრდას, რაც ბიზნესზეც ცალსახად აისახება. მოდი უფრო მეტი უკვე ჩვენმა სტუმრებმა მოგვიყვნენ, რომლებიც დილიდან ჩვენთან ერთად იმყოფებიან. გიორგი კალაძე, რესტორან პელაგონის მენეჯერი არის ჩვენთან ერთად და ასევე ნიკოლოზ თოდუა, რესტორან პელაგონის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მენეჯერი. დილამშვიდობის და მადლობა ამ აღდგომების დღეების და მოგეს ჭამას მის შემდეგ რომ ჩვენთან ერთად დილიდან ხართ პირველივე დღეს. კარგი, მოდი დავიწყოთ ჯერ მაყურებელს პირველ რიგში გავაცნოთ რესტორანი პელაგონი, ეს ბიზნესი და რამდენ ქსელს აერთიანებს და ზოგადად როდის გაჩნდა ბაზარზე სარესტორნო ქსელი? ქართულ ბაზარზე რესტორნების ქსელი პელაგონი უკვე აქტიურად 10 წელია ფუნქციონირებს. დღის მდგომარეობით 2 ფილიალით შემოიფარგლებით, ჩვენი მისამართებია ერთი ჩვენი ფილიალი გახლავთ ქსნის ქუჩა 14 ანომეში და შემდეგ მეორე ალექსანდრე ყაზბეგის 32, წილარდი 34 ჩიხი. ეხლა გადაერქვა სახელი და ქუჩას უბრალოდ დღეს ქვია. ანუ წარდგენა ხართ საბურთალოზე. კალისა და ქუთათელაძის ანომეში, დიახ. ერთი კონცეფცია აერთიანებს ამ ორივე თუმცა რაღაც განსხვავებული ნიშნებიც გვაქვს ფილიალებს შორის. მოდი კონკურენტულ გარემოსაც ვთქვათ, რით და რა უპირატესობით სარგებლობს თქვენი სარესტორნო ქსელი ისეთ კონკურენტულ გარემოში, როგორც საქართველოში არის აი სარესტორნო ბიზნესში. კონკურენტულ გარემოებას რაც შეეხება უშუალოდ შეიძლება აღვნიშნოთ და ვთქვათ ის რომ ერთ-ერთი ყველასათვის ცნობილი შეფ-ბრენდი გიორგი სარაჯიშვილი ხელმძღვანელობს ჩვენს უშუალოდ სამზარეულოს და მისი იგრე ანუ და როგორი არის მომხმარებლების მხრიდან არ ვიცი არა საკმაოდ ისეთია მომხმარებლები ძალიან კმაყოფილია ჩვენთან მოსული სტუმარი აბსოლუტურად იგივენაირად ანუ ერთხელ თუ მოვა ჩვენთან სტუმარი
ყოველ ჯერზე უკვე სტუმრობს და ჩვენი სისტემატიური ხშირი თქვენ მოხმარებელია. თქვით რომ ცოტათი განსხვავდება ეს ორი ფილიერი ერთმანეთისგან. სამზარეულო, აი უფრო მეტად ქართული სამზარეულო თუ ევროპული, თქვათ, კერძები რა განასხვავებს და რა გამოარჩევს ამ ორ წარმომადგენლობას პელაგონისას? უშუალოდ ქსნის ქუჩაზე მდებარე ფილიალი, რომელიც უფრო მეტ სტუმარს იტევს და ტევადობას უფრო დიდია და ნიშნავს იმას, რომ გვაქვს ქორწილებისთვის, დღესასწაულებისთვის განსაზღვრული დიდი ცენტრალური კლასიკური დარბაზი, შემდეგ ცენტრალური რესტორანი პელაგონი, სახინკლე, ეს განმასხვავებელია ის ნიშანი კიდევ ერთი, რომ ხინკალი ჩვენთან საბურთალოზე არ გახლავთ ხელმისაწვდომი, თუმცა ქსნის ქუჩაზე ხინკალი თავისუფლად შეუძლია ნებისმიერ უფრო მეტი სტუმრის მიღება შეიძლება განსხვავებული გემოვნების. პლუს დამატებით ქსნის ქუჩაზე გახლავთ ეზო, რომელიც აღჭურვილია ძალიან ასეთ. ეს სეზონი მოდის. დაცვაც როგორც. გარდა იმისა, რომ კერძების მრავალფეროვნება არის და ორივე წარმომადგენლობა სხვადასხვა რამეს თავაზობს მომხმარებლებს, ასევე რესტორანი პელაგონი ახალ ინოვაციურ ტექნოლოგიას გეგმავს ბიზნესში, ხო, რაც რეალურად სხვებისგან ესეც უპირატესობით გამოირჩევა სხვა სარესტორნო ქსელებისგან. ნიკოლა, შენ მოგვიყავი აი ამ აპლიკაციაზე, რომელსაც ქმნით და სულ მალე გამოვა როგორც ვიცი. საიდან გაჩნდა იდეა, რომ შეიძლება ტელეფონით შევუკეთო რაღაცა მასპინძლობას. ტელეფონით შევუკეთო სუფრა. ხო, იდეა იქიდან გაჩნდა, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის მომხმარებელი და ყოველთვის ვცდილობთ, რომ მომხმარებელი იყოს უპირატესი და შევთავაზოთ მას ყოველთვის რაღაც განახლებული და მარტივი მომსახურება, რაც იქნება უფრო კარგად ხელმისაწვდომი და სწორედ აქედან გაჩნდა იდეა აპლიკაციის შექმნის, საიდანაც ჩვენ უფასო მიტანის სერვისი გვაქვს, როგორც იცით, და უფრო გაუმარტივებს ჩვენს მომხმარებელს იმას, რომ არჩიოს კერძები აპლიკაციით, თან იქნება ძალიან მარტივი აპლიკაცია, ყოველთვის გასაგები მარტივად აღქმადი და ადგილზე შეიძლებათ მომხმარებლებს აირჩიონ კერძები ორივე ფილიალიდან და შეუკვეთონ და უფასოდ მივართოთ მას სახლში. გადაიცე შეიძლება დავჯავშნო თქვათ ადგილი და ასე შემდეგ შემიძლია რომ სახლშიც მოვიყვანო პელაგონი? დიახ, რა თქმა უნდა, ასე გამოდის, შეგვიძლია გესტუმროთ ჩვენს და დააგემოვნოთ ჩვენი უგემრიელესი კერძები. ხმარე ადამიანის მოყვება, აი ვინც თემს გამომიცვლის მაგალითად. აი მაგაზე არ ვიფიქრია, მაგრამ შეგვიძლია რომ ვიფიქროთ, საინტერესო სერვისი იქნება, აი კარგი ინოვაცია მომთავაზეთ ახლა თქვენ სხვა შორის. ასევე საიტის განახლებასაც გეგმავთ და ეს იქნება ასევე ინოვაციური საიტი იმ მხრივ, რომ იქ ადგილზე შეგვიძლია მომხმარებელს შეიძლებათ სხვადასხვა რაღაცის გაკეთება. დაუშვათ ის, რომ სხვადასხვა ღონისძიებას, როდესაც მართავენ ჩვენთან დაუშვათ შეიძლება იყოს ქორწილები, საბანკეტო ღონისძიებები, კორპორატიული წვეულებები და ასე შემდეგ. შეუძლიათ მომხმარებელს, რომ ადგილზე აერჩიონ სერვისი, დაუშვათ ეს შეიძლება იყოს მაგიდების განლაგება, შეუძლია იყოს კერძები, რომელსაც აერჩევენ და იქვე მიიღებენ თანხას, რაც დაჯდება ეს ღონისძიება, ასევე შოუ პროგრამას შეუძლიათ ადგილზე აერჩიონ. ჩვენ სხვადასხვა პაკეტს შევთავაზებთ ამ მხრივ, სხვადასხვა მომღერალს ჩვენთან როგორც ის მიშოს ულხიაც ჩვენი მუსიკალური ხელმძღვანელია და საკმაოდ მრავალფეროვან შოუ პროგრამას გვთავაზობს. ამიტომ მომხმარებელს შეიძლება ადგილზე ამ ყველაფრის საიტიდან სახლიდან გაუსვლელად მართვა და ისე რომ ჩვენთან არ მოვიდეს, შეუძლია რომ ადგილზე ყველაფერი გააკეთოს და მე უკვე უშუალოდ ღონისძიებას ესტუმროს თან. საინტერესოა, ეხლა მუშავდება ეს აპლიკაცია. როდის გვექნება უკვე საშუალება რომ მოვიხმაროთ და ასევე iOS-ისთვისაც და Android-ისთვისაც? დიახ, რა თქმა უნდა, იქნება როგორც iOS-ისთვის, ასევე Android პლატფორმისთვის ხელმისაწვდომი. მაისის შუა რიცხვებში ვფიქრობთ, რომ გამოვა პირველი ტესტ ვერსია, იქ რა თქმა უნდა იქნება რაღაც შეიძლება იყოს რაღაც ხარვეზები, ამასაც არ გამოვრიცხავთ. ამიტომ მაქსიმალურად იქნება მორგებული უკავშირისთვის, რომ მომხმარებელმა გვითხრას რა პრობლემები ექნება აპლიკაციას და მაქსიმალურად ვეცდებით, რომ მოკლედ დროში აღმოუხვრათ ეს ხარვეზი და ხო, მაისის უკვე აი 20-ისკენ უკვე ვფიქრობთ, რომ რაღაც ოპტიმალური ვერსია საიტიც აბსოლუტურად შეგვიძლია. რა თქმა უნდა, უბრალოდ ეს თანდათან და ინტერესი ასეთი მომსახურების თუ იყო ამ დრომდე გამოხმაურება იმ ადამიანების მხრიდან, რომლებიც პელაგონის სტუმრები ამ დრომდე ყოფილან. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ როგორც წეგან აღნიშნე, მიტანის სერვისი გვაქვს და ეს მიტანის სერვისი ძალიან ესეთია, მუშა არის, კარგად და კომფორტულია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უფასო მიტანის სერვისი გვაქვს. და სწორედ ამ განაპირობა ამ იდეის წარმოშობაც, იმიტომ რომ ეს უფრო მარტივად გამოიწვევს მომხმარებელს, უფრო უმარტივებს საქმეს. სწორედ ამიტომ ამ
მომხმარებელთა რაოდენობის თვითი ზრდამ ამ ხრივ გამოიწვია ეს იდეაც და მგონი კარგი საინტერესო იდეა. კი, ნამდვილად საინტერესო იდეა. და მაყურებელსაც ვთქვი, მოდი მე იმდენად არ ვარ აი ამ საფესტივალო თემებში ჩართული და ვიცი რომ თქვენ რაღაცა ახალს გეგმავთ კიდევ ერთ ბაზარზე, ხო? დიახ, როგორც ისე რაღაცა ის სარესტორნე კუთხით ფესტივალების განაკლებად ვართ განებივრებული საქართველოში, თუმცა ჩვენი აზრით არა მარტო ჩვენი რესტორნის განვითარებისთვის, არამედ ბაზრის განვითარებისთვის აუცილებელია მსგავსი რაღაცის გაკეთება და ამიტომ გაგვიჩნდა იდეა გავაკეთოთ სარესტორნო ფესტივალი, რომელიც მისაწვდომი იქნება სხვადასხვა რესტორატორისთვის და საქართველოში არსებული სხვადასხვა სარესტორნო ქსელში ჩართული ობიექტისთვის, რაც გამოიწვევს იმას, რომ გაიზრდება ბაზრის დონეც ალბათ. ეგრე მგონია, მთავარი მიზანი ეს არის, რომ ბაზრის დონე გაიზარდოს. ჩვენ ვაპირებთ, რომ საერთაშორისო იქნება ეს ფესტივალი. დიახ, რამდენიმე დღე გაგრძელდება ალბათ, ჯერ უშუალო პროცესი არის, უშუალო პროექტის წერის პროექტი მიმდინარეობს და ხო, იქნება ის, რომ მთავარი რასაც ვფიქრობთ, რომ გავაკეთებთ, ეს იქნება, რომ საერთაშორისო ტიპებს ასე ვთქვათ, ჭრალში მოვიწვევთ. ესენი იქნებიან დავუშვათ შეფასებულები. ანუ ეს ამ სფეროში. ხო, რაღაცა მათ გამოცდილებასაც გავიზიარებთ და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, უკვე სხვადასხვა ორგანიზაციები თავაზობენ ჩართულობას ამ მხრივ და უკვე ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ნოემბრისკენ ან ოქტომბრისკენ ეს ფესტივალი ჩატარდება პირველად საქართველოში და გვინდა რომ ეს შეუბრალოდ გაკეთდეს. სახელმწიფო უწყება თუ ერთვება აი ამ საფესტივალოთვე სოფლის მეურნეობის სამინისტრო ანუ ხა შეიძლება მაგაზე მქონდა ზუსტად აქცენტი რომ შეიძლება ის სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად გაკეთდეს ეს ორგანიზება, მათაც ჰქონდათ საინტერესო იდეები, ჩვენ გავიარეთ რაღაც საკითხები და შეიძლება ერთობლივი პროექტი იყოს ეს და იმედი მაქვს რომ მოვუწოდებ თითოეულ რესტორატორს და თითოეულ ორგანიზაციას, რომელიც ამ სფეროშია ჩართული, მაქსიმალურად აქტიურად ჩაერთონ, რადგან ბაზრის განვითარება ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანია ამ სფეროში და თუნდაც სტუმარისთვის, თუნდაც ტურისტებისთვის, რომლებიც ხშირი სტუმრები არიან ჩვენი, ძალიან კარგია და რამდენად არის მომხმარებელი გაზრდილი და რამდენად არის მათი გემოვნება უფრო მეტად მოთხოვნადი დღეს გამხდარი იმ რეალობიდან გამომდინარე თქვენთვის არ არის პირველი წელი რაც ბაზარზე ხართ, დაამატეთ უკვე მეორე ფილიალი არც დიდი ხნის წინ, აი ეს განაპირობა იმან რომ მოთხოვნა იყო თუ უბრალოდ გაზრდის თვალსაზრისით რაღაცა გეოგრაფიულად შეიცვალეთ ხელმისაწვდომობა რეალურად. რამდენად არის მომხმარებელი მოთხოვნების მიმართ უფრო მეტად აქტიური კი? რაც შეეხება ანუ მოთხოვნაც, ანუ რესტორანი ზოგადად სარესტორნო სივრცე ცოცხალი ორგანიზმია, რომელიც უშუალოდ დროთა განმავლობაში წლებთან ერთად ვითარდებით და რაღაც ახალი ტენდენციები შემოგვაქვს, მათ შორის ახალი კერძები და ასე შემდეგ. თუმცა მოთხოვნადი გავხდით მას შემდეგ, ანუ კიდევ ერთხელ აღვნიშნავთ, რომ როცა გაგვიცნო მომხმარებელმა ქართულ ბაზარზე, შესაბამისად მათ გაავრცელეს ჩვენ შესახებ ასე ვთქვათ, რეკლამა გაგვიკეთეს გამოფენების ეფექტია და კი, უფრო იზრდება, კი, გაიზარდა და ეს გამომდინარეობს იქედან, რომ შესაბამისად ჩვენ ვაძლევთ მათ იმ კომფორტს, იმ ხარისხს და უშუალოდ ალბათ ყველა ადამიანისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია, ხო, როცა რესტორანში სტუმრობთ და უშუალოდ საქმე გვაქვს კერძებთან, მისი ხარისხი, პროდუქცია მაქვს აქ საუბარი, მისი ნედლეული, რომელიც უშუალოდ ექვემდებარება გადამუშავებას და მის შესახებ, ანუ ამის შემდეგ უკვე მოდის სტუმართან, მუშაობთ აბსოლუტურად 100%-იან ხარისხიან ნედლეულზე და რაც შეეხება სისუფთავეს, რომელიც დეფიციტისაა დღეს მდგომარეობით ბევრ რესტორნებში, ჩვენ მზად ვართ აბსოლუტურად ყველა ჩვენს მომხმარებელს ვაჩვენოთ სად როგორ ასვამზადებთ. მზადოთ ჩვენ შემოვიდეს და შემოვაწმოთ. დაძაბულობით სამს მიღმარაც ხდება შემოვაწმოთ და რა ჩვეულებრივი იყო. კი, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, ჩვენი მასპინძლობისთვის რესტორანში. წარმატებებს ვუსურვებთ და კიდევ უფრო ბიზნესის გაფართოებას და წინსვლას. გიორგი კალაძე იყო დილიდან ჩვენთან და რესტორან პელაგონის მენეჯერი და ასევე ნიკოლოზ თოდუა რესტორან პელაგონის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი. ფოტოშორის ყავა
ყავაც არ არის პრობლემა პელაგონში, გემრიელ ყავას ამზადებენ, თუმცა ჩინეთისკენ უნდა გადავინაცვლოთ ამისათვის და მოგიყვებით კომპანიაზე, რომელიც ჩინურ ბაზარზე ყავის ცნობილი ბრენდი Starbucks-ის მთავარი კონკურენტი გახდა. დაახლოებით წელიწად ნახევარი გავიდა მას შემდეგ, რაც Luckin Coffee-ს პირველი მაღაზია გაიხსნა, დღეს კი Luckin Coffee-ს 2500-მდე ფილიალი აქვს უკვე ბაზარზე. როგორ მოახერხა კომპანიის დამფუძნებელმა ჩინელი მომხმარებლის დაინტერესება ისე, რომ მათ უარი ყავის ცნობილ ბრენდებზეც კითხვეს, ამის შესახებ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტიდან შევიტყობთ. ტრადიციულად მსოფლიოს ირგვლივ ბევრი ადამიანი დილას სწორედ ყავით იწყებს. არჩევანს კი უმეტესობა მსოფლიოს ერთ-ერთ ცნობილ ამერიკულ ბრენდზე, Starbucks-ზე აკეთებს. თუმცა ჩინეთის ბაზარზე სიტუაცია ამ კუთხით დაახლოებით წელიწად ნახევრის წინ შეიცვალა. როცა ჩარლზ ლუმ Luckin Coffee-ს პირველი ფილიალი გახსნა და ჩინური ყავის პოზიციონირება გადაწყვიტა. სწრაფად მზარდმა კომპანიამ მოახერხა ის, რომ დღეს ჩინეთის მასშტაბით 2370 მაღაზიას ფლობს. მისი აქციები კი ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზეა განთავსებული. ყავის კომპანია ძალიან ბევრს შრომობს იმისთვის, რომ ქვეყანაში პირველობა არავის დაუთმოს და ეს გამოსდის კიდეც. 2018 წელს Luckin Coffee-ს წმინდა მოგებამ 251 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. Luckin Coffee-ს ყველაზე მსხვილი აქციონერები კომპანიის დამფუძნებელი ჩარლზ ლუ და მისი მეუღლე არიან. Forbes-ის ინფორმაციით ლუს ქონება დაახლოებით 800 მილიონი ამერიკული დოლარია. Luckin Coffee-ს შეკვეთა აპლიკაციის საშუალებით არის შესაძლებელი. მაღაზიის მფლობელები უბრალო ინტერიერზე აკეთებენ აქცენტს, რათა მათი მომსახურება მომხმარებელს რაც შეიძლება იაფი დაუჯდეს. აპლიკაციის საშუალებით შეკვეთილი ყავა კი 18 წუთში დანიშნულების ადგილზეა. ამ ეტაპზე კომპანია 2 მილიარდ 900 მილიონ ამერიკულ დოლარადაა შეფასებული. 2019 წლის იანვრისთვის Luckin Coffee-ს ანგარიშზე 90 მილიონი გაყიდული ყავა ირიცხებოდა, რაც შეეხება გეგმებს. ჩინური Starbucks-ი წლის ბოლომდე 4500 ობიექტის გახსნას აპირებს და იმის ამბიციაც აქვს, რომ ამერიკული Starbucks-ი ჩაანაცვლოს, რომელმაც ყავის პირველი კაფე პეკინში 1999 წელს გახსნა და დღეს ჩინეთში 3600 ობიექტით არის წარმოდგენილი. სამხრეთის შეხვედრა ანაკლის კონსორციუმი, ინვესტორები და სახელმწიფო მათი წარმომადგენლები სავარაუდოდ ერთმა გიდასთან მაისში დასხდებიან. 70,000 ლარი ნაგვის კონტეინერებისათვის ქუთაისის მერიამ ტენდერი გამოაცხადა. ღია კინოთეატრი, ამფითეატრი, ფანჩატური, როგორ იქნება გურჯაანის განახლებული პარკი, რაზეც 2,900,000 ლარი უნდა დაიხარჯოს რამდენიმე წუთში ბიზნესი ახლეებში მოგიყვებით. საქართველოს მთავრობა ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის ინვესტორ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებს მოლაპარაკებათა მაგიდაზე სავარაუდოდ მაისში შეხვდება. ამ შეხვედრაზე უნდა გადაწყდეს, რა თანხმდება თუ არა სახელმწიფო იმ 8 პუნქტიან მოთხოვნებს, რაც ინვესტორებმა მთავრობას პროექტის დაფინანსების სანაცვლოდ წარუდგინეს. მათგან ერთ-ერთია აზიის განვითარების ბანკი, რომელიც პროექტში 100 მილიონ დოლარს დებს. BMT-ის კითხვაზე უშუალოდ როდის შეიძლება ეს შეხვედრა შედგეს, ADB-ში ამბობენ, რომ ისინი ვერ გასცემენ იმ კითხვებს პასუხს, რაც უშუალოდ მათი საქმიანობის სფეროს ხდება. თუმცა ბანკში ამბობენ, რომ ADB მიიჩნევს, რომ ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის აშენების შემდეგ საქართველოს სატრანსპორტო დერეფნის ტრანსფორმაცია შეუძლია. 2019 წლის მარტში ხაჭაპურის ინდექსი შემცირდა. ისეთის კვლევითი ინსტიტუტი აღნიშნავს, რომ მარტში ერთი სტანდარტული იმერული ხაჭაპურის მომზადების საშუალო ხარჯმა 3 ლარი და 51 თეთრი შეადგინა, რაც თებერვალთან შედარებით 0,8%-ით, ხოლო გასული წლის მარტთან შედარებით 1,1%-ით ნაკლებია. ისეთი აღნიშნავს, რომ ინდექსის დაცემის მთავარი მიზეზი ის იყო, რომ ყველის ფასი 1,9%-ით, რძის ფასი 8% და კარაქის ფასი 1,3%-ით არის დაცემული.
საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდმა ქუთაისში ისტორიული საცხოვრებელი უბნის და დავით გაკაბაძის სახელობის სახვითი ხელოვნების გალერეის პროექტირებაზე ტენდერი გამოაცხადა. ქუთაისის ისტორიული უბნის რეაბილიტაცია რიონის ნაპირზე განლაგებული 19 საუკუნის საცხოვრებელი სახლების და საზოგადოებრივი დანიშნულების ნაგებობების რეაბილიტაციას ითვალისწინებს. პროექტში გათვალისწინებულია წითელი ხიდიდან ჯაჭვის ხიდამდე მდინარე რიონის მხარეს საფეხმავლო ბილიკის მოწყობა, რომელიც საცხოვრებელ და საზოგადოებრივ ობიექტებს დაუკავშირდება. ფონდს ასევე დაგეგმილი აქვს 1976 წელს დაარსებული დავით გაკაბაძის სახელობის სახვითი ხელოვნების გალერეის რეკონსტრუქცია, რეაბილიტაცია. თავრობა გურჯაანის პარკის რეაბილიტაციას გეგმავს, ამასთან დაკავშირებით ტენდერია გამოცხადებული, სატენდერო პირობების მიხედვით კი წინადადებების მიღება 24 მაისს დასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 2,890,846 ლარია. ტენდერში მითითებულია, რომ საქართველოს ურბანული რეკონსტრუქციისა და განვითარების პროექტის განსახორციელებლად ევროპის საინვესტიციო ბანკისგან დაფინანსება მიიღო და განზრახული აქვს, რომ ამ სახსრების ნაწილი სწორედ ამ პარკის რეაბილიტაციისათვის გამოიყოს. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით პროექტი პარკში არსებული შენობა-ნაგებობების რესტავრაცია, რეაბილიტაციას, საფეხმავლო ბილიკების და საავტომობილო გზების მოწყობას, მოპირკეთებას და ტერიტორიაზე საინჟინრო საკომუნიკაციო სისტემების მოწყობას, ასევე ტერიტორიის განათებას, სკვერის ცენტრალური შესასვლელის მოწყობას და ვიზიტორთა ცენტრის და ადმინისტრაციული შენობის მშენებლობას, ფანჩატურისა და საბავშვო მოედნებისა და ბელვედერის მოწყობას გულისხმობს. აღნიშნული არის ისიც, რომ აგრონომიური კუთხე უნდა გაშენდეს ტერიტორიის მწვანე საფარის მოწყობისა და დენდროლოგიური სამუშაოების მიხედვით კი ამ ნაწილში ასევე პარკი იქნება უზრუნველყოფილი. ქუთაისის მერია 70,000 ლარის ღირებულების ნაგვის კონტეინერებს შეიძენს, ამასთან დაკავშირებით ელექტრონული ტენდერი გამოაცხადა მერიამ, წინადადებების მიღება კი 3 მაისის ჩათვლით გაგრძელდება. სხვადასხვა სახის ნაგავშემკრები კონტეინერების შესყიდვა საგრანტო პროექტის ნარჩენებისაგან თავისუფალი მდინარეების სუფთა შავი ზღვისათვის ფარგლებში მოხდება. ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტი წარმოადგენს მეორე გარემოს დაცვით ინიციატივას ქუთაისში. ამჟამად ამ პროექტში პარტნიორები საქართველოდან, მოლდოვადან და რუმინეთიდან მონაწილეობენ. პროექტის მიზანი კი პლასტმასისა და სხვა ნარჩენების რაოდენობის შემცირება მდინარეებსა და შავ ზღვებში წარმოადგენს. ციხისძირის განაშენიანების გეგმა დამტკიცებულია, რომელიც კურორტის განვითარებასთან ერთად განსაზღვრავს ტერიტორიაზე რა ტიპის შენობები უნდა განთავსდეს. BMG-ის აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის მოადგილე თორნიკე კუჭავამ უთხრა, რომ ადგილზე ინვესტორებს მცირე და დიდი ზომის სასტუმროებთან ერთად კოტეჯის მშენებლობის შესაძლებლობაც ექნებათ. მათი ინფორმაციით, ციხისძირში მშენებლობისათვის განსაზღვრული კაორი კოეფიციენტი გათვლილია, ქონების მართვის სააგენტოსთან კომუნიკაცია შემდგარია და ერთსა და იმავე ობიექტზე თანაბარი საინვესტიციო პირობები იქნება გამოყოფილი. ინვესტორებთან კომუნიკაცია გვაქვს, რომ პროექტები დაინტერესდნენ, პოტენციური ინვესტორების დაინტერესებისთვის კი ვმუშაობთ, რომ მოგმართონ, იყიდონ მიწა და აშენონ სასტუმროები. რაც შეეხება ციხისძირის განვითარების საბოლოო ეტაპს, მინისტრის მოადგილის განმარტებით, ნებისმიერი პროექტის განხორციელება და მისი დასრულება ვადები მის ტიპზეა დამოკიდებული, ხოლო ამას გარკვეული დრო სჭირდება. ახალი პროექტის ფარგლებში კი განსაზღვრულია ტერიტორიის გამოყენებისა და განაშენიანების რეგულირების წესების შემუშავება, ტურისტულ სარეკრეაციო, საკურორტო და სამკურნალო პოტენციალის ეფექტიანად გამოყენება. გარდა ამისა, ადგილზე სპორტულ გასართობი კომპლექსების განვითარებაა დაგეგმილი, ჯამში ციხისძირი 180 ჰექტარს მოიცავს. საპარტნიორო ფონდის ინფორმაციით, ფონდის კუთვნილ სასტუმრო ბორჯომელიკანში მედიცინის გამაჯანსაღებელ ცენტრში უახლესი სამედიცინო ტექნოლოგიები უნდა დაინერგოს. ფონდის ინფორმაციით, გადაწყვეტილება სამეცნიერო პრაქტიკულ კონფერენციაზეა მიღებული, რომელშიც მონაწილეობა სამეცნიერო და სამედიცინო დარგში საქართველოს და საერთაშორისო აკადემიური წრეების 120-მდე წარმომადგენელი იღებდა. მსოფლიოში აღიარებული სამედიცინო ტექნოლოგიების მწარმოებელი კომპანია იყო ამავე შეხვედრაზე წარმოდგენილი და მათ შორის იყვნენ იტალიის მაღალინტენსიური თერაპიული ტექნოლოგიების მწარმოებელი კომპანია ასალსარი და ანტიგრავიტაციული სამედიცინო ტექნოლოგიების მწარმოებელი ამერიკული კომპანია ალტერჯი. საპარტნიორო ფონდი აღნიშნავს, რომ სასტუმრო ბორჯომელიკანი ინოვაციური სარეაბილიტაციო ტექნოლოგიებით იქნება უახლოეს მომავალში აღჭურვილი და მათ შორის არის სწორედ მაღალინტენსიური ლაზერი, რობოტიზებული მრავალტალღოვანი ლაზერი, მაგნიტოთერაპია და ასე შემდეგ.
პირველად კოხტა მიტარბიში მდებარე სასტუმრო რუმს კოხტა, რომელიც მდებარეობს სწორედ მიტარბიში, პირველ დამსვენებლებს უკვე 2019 წლის ზაფხულის ბოლოსკენ მიიღებს. აჭარა ჯგუფის მიერ შექმნილი პროექტი ქართული ბრენდის რუმს ჰოტელსის ქსელის ნაწილი იქნება. ღვთის კურორტზე დასვენების მოყვარულთათვის კი შექმნილი თანამედროვე არქიტექტურითა და დიზაინერული კონცეფციით გამორჩეული ენერგოეფექტური სასტუმრო გაერთიანებს 95 ნომერს, 70 აპარტამენტს, ასევე საკონფერენციო დარბაზს, ლაუნჯ ბარს და ტერასას 360 გრადუსიანი ხედით. ასევე სპორტული დარბაზი და საცურაო ოზი იქნება დამსვენებელთა მოთხოვნაზე მორგებული. აჭარა ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორის ვალერე ჩეხერიას განცხადებით კი პროექტის განხორციელებით საქართველოს მსოფლიოში წამყვანი სამთო სათხილამურო კურორტების სტანდარტებს კიდევ უფრო მიუახლოვდება. 2019 წლის პირველ კვარტალში ტექნიკის იმპორტი შემცირდა, რაზეც მაყურებელს გასული კვირის ბოლოს ინფორმაცია დეტალურად მივაწოდეთ. ამჯერად თათია ჩაფიჩაძემ საქსტატიდან ავეჯის იმპორტის შესახებ გამოითხოვა მონაცემები და ამ ინფორმაციით ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. თათია, დილა მშვიდობისა, რა ტენდენციებია ამ მხრივ ბაზარზე? ანე საქსტატის მონაცემების მიხედვით 2019 წლის პირველ კვარტალში საქართველოში სულ 19,500,000 ამერიკული დოლარის ავეჯის იმპორტი განხორციელდა, რაც 2018 წლის პირველ კვარტალთან შედარებით თითქმის 1 მილიონით ნაკლებია. წინა წლის პირველ სამთვესთან შედარებით გაზრდილია დასაჯდომი ავეჯისა და მათი ნაწილების იმპორტი, კერძოდ, თუკი 2018 წლის პირველ კვარტალში ქვეყანაში სულ 6,811,000 დოლარის ავეჯი შემოვიდა, 2019 წელს ეს რიცხვი 7,528,000-მდე გაიზარდა. ასევე მცირედი, თუმცა გაიზარდა სამედიცინო, ქირურგიული და ვეტერინარული ავეჯის იმპორტიც, კლება კი უმეტესად სხვა ავეჯისა და მათი ნაწილების ხარჯზე ფიქსირდება. კერძოდ, თუკი სხვა ავეჯის კატეგორიაში, რომელიც ლითონის, ხის და პლასტმასის ავეჯის იმპორტს მოიაზრებს, 2018 წლის პირველ კვარტალში თითქმის 13 მილიონი დოლარი შეადგინა, 2019 წლის იგივე საანგარიშო პერიოდში ეს მონაცემები 11 მილიონამდეა შემცირებული. აღსანიშნავია ისიც, რომ დინამიკაში მონაცემებს თუ გადავხედავთ, ვნახავთ, რომ ავეჯის ბაზარიც ტექნიკის ბაზართან ერთად ზრდის ტენდენციით ხასიათდებოდა. იგივე 2017 წლის 4-ვე კვარტალში, ისევე როგორც 2018 წლის განმავლობაში, სხვა ავეჯისა და მათი ნაწილების იმპორტის მოცულობა თანხობრივად სული ზრდებოდა, არც ერთ კვარტალში შემცირების ტენდენცია არ იკვეთება და ერთადერთი გამონაკლისი, როგორც უკვე ვთქვი, მიმდინარე წლის პირველი კვარტლის მონაცემებია. იგივეა დასაჯდომი ავეჯისა და სამედიცინო ავეჯის შემთხვევაშიც. ჩვენ ვესაუბრეთ ავეჯის რამდენიმე იმპორტიორი კომპანიის წარმომადგენლებს, რომლებიც აცხადებენ, რომ რეგულაციების შემდეგ საბანკო განმეორებების წილი მათთანაც შემცირებულია, თუმცა მათმა ნაწილმა იგივე ტექნობუმის მსგავსად სხვადასხვა ტიპის შეთავაზებებზე უფრო მეტად დაიწყო ფიქრი. მაგალითად, ბელჰაუსის მარკეტინგის სამსახურის წარმომადგენელმა გვითხრა, რომ მომხმარებელი ავეჯის შეკვეთისას იხდის ღირებულების ნაწილს, ხოლო დარჩენილ თანხას სასურველი ნივთის ჩამოსვლის შემდეგ, რაც შეიძლება შიდა განმედების ერთ-ერთ ფორმადაც განვიხილოთ. რაც შეეხება სხვა მაღაზიებს, ჩვენს მაყურებელს ალბათ ახსოვს საბაში არსებული ვითარების შესახებ. დაახლოებით თვენახევრის როცა რეპორტაჟისთვის ადგილზე მივედი, თითქმის ყველა მოვაჭრე მაშინ მითხრა, რომ გაყიდვები ფაქტობრივად შეწყდა. განმეორებები განულებული იყო, ნაღდი ანგარიშწორებით გაყიდული პროდუქციის წილი კი დაახლოებით 80%-მდე შემცირებული. სხვათა შორის იგივე საბაში ამ სიუჟეტის შემდეგ თემაზე კომენტარის გაკეთებისგან მოვაჭრეები თავს იკავებენ. ასევე გეტყვით იმასაც, რომ ვისაუბრეთ სხვა რამდენიმე მაღაზიის წარმომადგენლებსაც, თუმცა ამ ეტაპზე სატელევიზიო კომენტარის გაკეთებისგან მათმა ნაწილმა თავი შეიკავა. მადლობა თათია ინფორმაციისათვის. რა თქმა უნდა, მუდმივად საინტერესო არის განახლებული სტატისტიკა და რიცხვები ყველაფერზე მეტყოლებენ. საინტერესო იქნება კიდევ ერთი კვარტლის შეჯამება და ეტაპობრივად ჩვენ ამ ინფორმაციას აუცილებლად გავაახლებთ მაყურებლისათვის. ახლა კიდევ ერთი თემა გვაქვს საქმიანი დილის ეთერში 170-ზე მეტი წლის ისტორიით და ახალი სიცოცხლის პერსპექტივით. ასეთია ჩაის ინდუსტრიის დღევანდელი მდგომარეობა. წარსული და აწმყო, რომელიც რიგი მცდელობებისა თუ წახალისებების მიუხედავად ათეულობით წლის წინანდელ მოცულობას ჯერ მაინც ვერ ეწევა. რა პრობლემებია ჩაის ინდუსტრიაში, რა რეალობა გვაქვს და ზოგადად როგორ შეიძლება ამ მიმართულებით უკეთ განვითარდეს დარგი თენგის სვანიძის მეჩაითა ასოციაციის ხელმძღვანელს მასპინძლობ საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონ თენგიზ, მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბოლო წლების განმავლობაში, განსაკუთრებით ბოლო 2 წლის განმავლობაში, ბევრი პროექტის შესახებ მოვისმინეთ, თითქოს იყო რაღაცა საზეიმო აღნიშვნაც ამ 70 წლიანი უბილეზე 2 წლის წინ და ბევრი ძალიან საინტერესო სიახლე დაანონსდა. დაანონსებულიდან რეალურად რამდენი ამოქმედ და სტატისტიკა არც ისე გასახარი შეიძლება იყოს, მაგრამ მინდა რომ კონკრეტულ რეალობას და კონკრეტულ ფაქტებზე ვისაუბროთ. დღეს რამდენად არის ჩაის ინდუსტრია საქართველოში განვითარებული, რა პრობლემების წინაშეა და რა ხდება ამ მხრივ?
მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენს ტელევიზიას, რომ ინტერესდება ჩაის დარგით, თქვენს რეიტინგულ ტელევიზიას. მადლობა ამისთვის. რაც შეეხება ჩაის დარგს, ჯერ კიდევ შემორჩენილი აქვს, ასე ვთქვათ, სიცოცხლის უნარიანობა, მე ყოველგვარი თავდაბლობის გარეშე ვიტყვით, რომ დარგს შეუძლია ჯერ კიდევ საქართველოს ეკონომიკაში თავისი სიტყვა თქვას. ამდენად, როგორც თქვენ ბრძანეთ, რაღაც ხელშეწყობა დარგს ჭირდება. მე აქვე ვიტყვი, რომ შემდეგ არ იყოს რაღაც სპეკულაციები, რამოდენიმე ხნის წინ პრესაში გავიდა ინფორმაცია, რომ მეჩეები ითხოვენ სახელმწიფოდან ყოველწლიურ დახმარებას, ფინანსურ დახმარებას, ასე ვთქვათ. ეს არასწორი ინტერპრეტირება არის ჩვენი მიდგომების, მაგრამ ვიტყვი, რომ დარგს სჭირდება დახმარება, თუნდაც იმისათვის, რომ მის მიერ წარმოებული პროდუქცია მოექცეს სამართლიანი კონკურენციის პირობებში. ამაზე ცოტა ქვემოთ ვისაუბრებ. რაც შეეხება კითხვას, ჩაის დარგში რამოდენიმე პროექტი განხორციელდა, მართლა ძირითადად ჩვენ ვცდილობთ, რომ დარგი გავხადოთ ქვეყნისათვის რაღაც ისეთ ცნობადად, მოსახლეობას მივაწოდოთ ინფორმაცია თუ რა ხდება დღეისათვის ჩაის დარგში. ამას ვახერხებთ ძირითადად ისეთი ღონისძიებების აღნიშვნით, როგორც თქვენ ბრძანეთ, ჩაის საქართველოს შემოტანის იუბილე აღინიშნა. ყოველწლიურად ვაკეთებთ ერთს მაინც ფესტივალს, ჩაის ფესტივალს. სხვათა შორის აქვე ვიტყვი, რომ უახლოეს კვირას 5 მაისს მთაწმინდის პარკში გაიმართება ჩაის ფესტივალი. ძალიან გრანდიოზულად ვაპირებთ, რომ გავაკეთოთ, სადაც მონაწილეობას მიიღებს როგორც ადგილობრივი კომპანიები, ჩაის წარმოებელი, ასევე იმპორტიორი და დღეს ქართულ ბაზარზე რამდენიმე საკმაოდ წარმატებული კომპანია არის, რომელიც ქართულ ჩაის გვთავაზობს სხვადასხვა ფორმით და სხვადასხვა გემოვნებით, ანუ ასორტიმენტი საკმაოდ ფართო არის. სად არის უფრო მეტად საჭიროება იმის, რომ არა ყოველწლიური დახმარებით, არამედ თუნდაც საკანონმდებლო დონეზე ერთჯერადი რაღაცა პროექტების შეთავაზებით, ერთჯერადი დახმარებით, უფრო მასობრივი გახდეს, იმიტომ რომ თუ ვთქვათ, ცოტა უკან გავიხედავთ, ჩაის კულტურა საქართველოში საკმაოდ მასობრივი იყო და უფრო მეტი ადამიანი იყო ჩართული. გასაგები არის და აბსოლუტურად ნორმალური არის ის, რომ დღეს რა თქმა უნდა, ვეღარ იქნება ერთი სოფელი ან კოლონურობა ამ ნაწილში დასაქმებული და უფრო სხვა მიმართულებით უნდა განვითარდეს, მაგრამ თქვენ სად ხედავთ შესაძლებლობას განვითარების? რა ფორმით წარმოგიდგენიათ, რომ მეჩაიეობა იყოს განვითარებული? ბიზნესი სადაც ხედავს შესაძლებლობას, ფაქტია რომ განვითარდა, მოახერხა ბიზნესმა, რომ საკმაოდ კარგი პროდუქტი შეეთავაზებინა და მომხმარებელმა მიიღო. სად არის მაშინ დახმარების საჭიროება? მოგახსენებთ, ზემოთ აღვნიშნეთ და ეხლა გავიმეორებ, ესე იგი ჩვენ დარგის მესვეურები, ასე ვთქვათ, მესვეურებს არასდროს არ მოგვითხოვია, ესე იგი სახელმწიფოს მხრიდან უხეში ჩარევა, ფინანსური ჩარევა, დახმარება. ერთადერთი, რასაც ჩვენ ვითხოვდით წლების განმავლობაში, ეს არის ქართული ჩაის პროდუქციის სამართლიან კონკურენციაში მოხვედრა. ანუ რას გულისხმობ? ქვეყანაში შემოდის ამჟამად ჯერ იმას ვიტყვი, რომ ქართული ჩაი, რომელიც იწარმოება შიდა ბაზარზე წარმოდგენილია, შემიძლია თამამად თქვა ჩვენ დასამარცხინოთ, რამოდენიმე წლის წინ იყო სულ 5-6% ეჭირა ანუ წარმოებული პროდუქციას შიდა ბაზარზე, ხვედრითი წილი იყო 5-6%, შემდეგ იმ ღონისძიებებით, რაც მე აღვნიშნე, ასე ვთქვათ, გაპიარები და რაღაც ღონისძიებების ჩატარებით პოპულარული გახდა. უფრო მეტად პოპულარული გახდა და სადღაც 18-20%-ია, მაგრამ ეს ციფრიც მოგეხსენება ძალიან მცირეა, როდესაც ჩვენ შეგვიძლია თამამად მიზანი, რომ ადგილობრივი ბაზარი იყოს უფრო მეტი პროცენტით გაჯერებული ადგილობრივი წარმოებით. მაშინ, როდესაც შეიძლება ნებისმიერ მიმართულებით, იგივე ევროპულ ბაზარზე გავიდეს პროდუქტი, რომელიც შეიქმნება აზიურ ბაზრებზე, რეგიონში, სხვა ქვეყანაში, ანუ ეს რიცხვი ბაზარის რაწილი უკავია, ეს მომხმარებელზეა დამოკიდებული ის როგორ საერთშევს. რატომ არის ეს თქვენთვის ასეთი მნიშვნელოვანი, რომ რაღაცა იყოს 90% ქართული ჩაი? პირიქით, რაც მეტი იქნება, მეტი შესაძლებლობა იქნება ყიდულს, რომ აირჩიოს რომელი ჩაი უნდა. მოგახსენებთ, ჩაის დარგს გარდა იმისა, რომ ესე იგი შეუძლია ხარისხიანი ჩაის პროდუქცია მიაწოდოს ადგილობრივ მომხმარებელს, ასევე აქვს მეორე ფუნქციაც, რომ დაასაქმოს ხალხი.
და ქვეყნის ეკონომიკა, ასე ვთქვა, ეკონომიკაში თავისი წვლილი შეიტანოს. ამდენად, თუ ჩვენ შიდა ბაზარს არ ავითვისებთ და ცნობადობას არ გავზდით, მაშინ ექსპორტზე გასვლაც გაგვიჭირდება. ჯერ შიდა ბაზარზე უნდა გახდეს ცნობადი ქართული ჩაი და შემდეგ ვიფიქროთ ექსპორტზე. ეს რა თქმა უნდა პარალელურ რეჟიმში შეიძლება, მაგრამ ჯობია რომ ასე იყოს. რაც შეეხება ევროპის ბაზრებს, ჩვენ ევროპის ბაზარზე გავგვაქვს ჩაი, მაგრამ ძალიან მცირე რაოდენობით. გვინდა ეს რაოდენობა გავზადოთ. ანუ ქართულ ჩაიზე მოთხოვნა, მინდა გითხრათ, რომ არსებობს ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროს მოგეხსენებათ და ეხლაც ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში ჩემის დაკვირვებით, ვინაიდან ძალიან ბევრ ზარს და წერილებს ვიღებ, არის ნოსტალგია ქართული ჩაის მიმართ და უნდათ, მაგრამ ჩვენ იმდენი რაოდენობის წარმოება არ შეგვიძლია, რომ დავაკმაყოფილოთ ადგილობრივი ბაზარით რაღაც გარკვეული სეგმენტი და გავიტანოთ ექსპორტზე. საბჭოთა კავშირში ჩაკეტილი წრე იყო და რასაც მიაწვდნენ რეალურად მხოლოდ იმაზე ქონდათ. ხომ არ არის პრობლემა ის, რომ რეალურად ნედლეული ვერ იქნება იმ რაოდენობის, რომ მათ შორის საერთაშორისო ბაზრებზე გავიდეს ქართული ჩაი, გაუწიოს კონკურენცია მაღალხარისხიან ჩაის ან თუნდაც საშუალო სეგმენტზე იყოს წარმოდგენილი მომხმარულების მხრიდან, აი რითი შეიძლება რომ მაშინ ეს პრობლემა გადაიჭრას? ვისი აქტიურობა არის საჭირო და რა ფორმით აქტიურობა არის საჭირო? ძალიან სწორად დასვით კითხვა. ამჟამად მიმდინარეობს სახელმწიფო პროგრამა, რომელსაც ეწოდება ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციის პროგრამა, სადაც ხდება ის სახელმწიფოს ჩარევა, გვინდა არ გვინდა ესე მოხდა და ხდება ჩაის პლანტაციების რეაბილიტაცია. ვინაიდან შეიქმნა დისპროპორცია ჩაის ნედლეულსა და პროდუქციის მოთხოვნას შორის. ანუ ნედლეული არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ჩაის პროდუქცია მეტი რაოდენობით ვაწარმოოთ. აქედან გამომდინარე დაიგეგმა ეს პროექტი და რამოდენიმე ასეული ჰექტრის რეაბილიტაცია მოხდა. ანუ საიდანაც შეიძლება იდახოთ როგორი გათვლები აქვს ამ პროექტს, რამდენ ხანში შეიძლება რომ მისგან მივიღოთ რაღაცა კონკრეტული ეფექტი, რა რაოდენობის ვთქვათ ნედლეული შეიძლება მივიღოთ 2020 წელს ან 2025 წლისათვის დაახლოებით რა მოცულობაზე გაქვთ გათვლა? ჩვენი გათვლებით ამჟამად ჩვენ ადრე გვქონდა დაახლოებით 66,000 ჰექტარი ჩაის პლანტაცია, მოგეხსენებათ ეს აღარ არის. ჩვენი გათვლებით ამჟამად სარეაბილიტაციო ჩაის პლანტაცია დარჩა სულ რაღაც ალბათ 5-6,000 ჰექტარი. აქედან დღეისათვის ექსპლუატაციაში არის მაგის მესამედი, საიდანაც ფოთლის კრეფა შეიძლება და დანარჩენი ჯერ კიდევ შეიძლება გადარჩეს და ჩადგეს ანუ ჩაის დარგის სამსახურში და იქიდან მივიღოთ ფოთოლი. აი ამ დარჩენილი ჩაის პლანტაციების რეაბილიტაცია ხდება, რადგანაც გვინდა რომ იქიდანაც მივიღოთ ეს ფოთოლი სიმდიდრეა და მისი დაკარგვა არ არის საინტერესო. ჯიშს იმ ნერგს, რომელიც ჩვენთან ხარობს, რამდენად აქვს პოტენციალი რომ ის იყოს მაღალი საფასო სეგმენტის პროდუქტის კონკურენტი საერთაშორისო ბაზარზე. რაც შეეხება ხარისს, ჩვენთან შემოტანილი ჩაის ნერგები სავსებით აკმაყოფილებს იმას, რომ მანდმოკრეფილი ნედლეულისგან მივიღოთ ძალიან მაღალი ხარისხის ჩაის პროდუქცია და ამას ვახერხებთ კიდევაც. თავად შემიძლია გითხრათ, რომ დღეს საქართველოში წარმოებული ჩაის პროდუქცია განსხვავებით იმისგან, რაც ჩვენ საბჭოთა კავშირის ბაზრისთვის ვაწარმოებდით, ასე ვთქვათ, პირდაპირ ვთქვათ, უხარისხო ჩაის პროდუქციას, იმიტომ რომ იქ რაოდენობა იყო ძირითადი, ამჟამად წარმოებული პროდუქცია, ვინც აწარმოებს ქართულ ჩაის, ეს არის ძალიან მაღალი ხარისხის, აბსოლუტურად კონკურენტუნარიანია ყველა უცხოურ ჩაისთან შედარებით. შემიძლია თქვა განსაკუთრებით ქართული მწვანე ჩაი, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ გავზარდოთ რაოდენობა. იწარმოება ძალიან ხარისხიანი ჩაის პროდუქცია, ძალიან კარგი შეფუთვით, როგორც თქვენ ბრძანეთ, გამოჩნდა რამოდენიმე ადგილობრივი ინვესტორი, რომელმაც ჩაის დარგში გააკეთა საქმე, ესე ვთქვათ და აწარმოებს მაღალი ხარისხის ჩაის პროდუქციას, მაგრამ თქვენ ისინი ვთქვით დაუბრუნდები სამართლიანი კონკურენციის თემას. ქვეყანაში შემოდის არა მარტო ჩაის დარგში, სხვადასხვა სოფლის პროდუქტები, რომლებიც ადგილობრივი, ანუ თავისი ქვეყნის მთავრობების მიერ არის სუბსიდირებული. ვისაუბროთ კონკრეტულად ჩაის დარგზე. დღეს საქართველოში რამოდენიმე სახეობის იმპორტირებული ჩაი შემოდის, რომლებიც იწარმოება ისეთ ქვეყნებში, რომლებიც თავიანთ პროდუქციას უკეთებენ სუბსიდირებას, ანუ მათ შეუძლიათ დემპინგურ ფასში შემოიტანონ ჩაი. აი აქ არის ესე ვთქვათ, ვიხმარ ამ სიტყვას ძაღლისთავი დამარხული. ანუ საქართველოში შემოდის იმპორტირებული ჩაის პროდუქცია, რომელიც კონკურენციას ხარისხის თვალსაზრისით მაინც ადამიანს ვერ უწევს ქართულ ჩაის, მაგრამ კონკურენციას უწევს ფასის თვალსაზრისით. ანუ შემოდის დემპინგური ფასით, დაბალი ფასით
და ქართულ ჩაის აქვს თავის თვითღირებულება. რომელი არის ასეთი პროდუქცია შემოსული? რომელი ქვეყნებიდან არის ასეთი პროდუქცია შემოსული? ძირითადად საქართველოს შემოდის ისეთი კომპანიებიდან ჩაი, როგორც არის აზერბაიჯანიდან აზერჩაი, რამოდენიმე სახეობის ჩაი შემოაქვს. და რა წილი უკავიათ ლიპტონი, გრინფილდი ზემოთ თქვი, ქართულ ჩაის ხვედრითი წილი ბაზარზე არის სულ მაქსიმუმ 20-25%. არა, ისეთ ჩაიზე ეკითხებით, რომელიც თქვენი შეფასებით არის, როგორც თქვენ ამბობთ, მათი მთავრობების მხრიდან სუბსიდირებული და როგორც თქვენ აღნიშნავთ, დემპინგური ფასებით არიან ბაზარზე წარმოდგენილები. ყველა პროდუქცია, რომელიც შემოდის, მინდა გითხრათ, ანუ გრინფილდი, რომელიც შემოდის რუსეთიდან, ლიპტონი, თავისი ფასის სექტორით არის აზერბაიჯანიდან შემოსული ჩაის პროდუქცია. და დემპინგი მოგეხსენებათ ძალიან ზაკრული რაღაც არის შემოდის დაბალი ფასით ადგილობრივ პროდუქციას განდევნის ბაზრიდან შემდეგ აუწევს ფასს და არ ვიცი ფასს წარმოქმნა როგორ არის მაგან წელში ან ვერც შეგედავებით და ვერც დაგეთანხმებით მაგ მიმართულებით თუმცა ალბათ არსებობს შესაძლებლობა რომ თქვენ მიმართოთ სახელმწიფო სტრუქტურებს ამ ნაწილში და ეს თემა იყოს განხილული თუმცა ალბათ შეზღუდვა მაინც ვერ მოხდება რომ კონკრეტული კომპანიისათვის რაღაც ჩაკეტვა მოხდეს ხო აი მაშინ ამაში ვერ ვიგებენ ხოლმე რომ როცა ამას ვსაუბრობ, მე თითქოს ესე ძალიან ლიბერალები ამ ჩემს ნათქვამს გებულობენ ისე რომ ჩვენ რაღაცა შევზღუდოთ, ხელოვნური პირობები შევუქმნათ ქართულ ჩაის რო ბაზარზე შემოვიდეს. მე ვამბობ სამართლიან კონკურენციას, ანუ ყველა ჩაის პროდუქცია ვერ დაუდგენ სახელმწიფო, აი სამართლიან როგორ უნდა მიიღწეს ის რაც თქვენ როგორც ამბობთ, იქნებოდა კარგი პირობა. ძალიან მარტივად. ყველა ქვეყანა რომელიც აწარმოებს რაღაც სახის პროდუქციას, იცავს ამ პროდუქციას გარე ბაზრისაგან. ანუ ეს არის ანტიდემპინგური კანონი, რომელიც მომზადებულია რამოდენიმე წელიწადია, მაგრამ არ არის განხილული და არ არის მიღებული. ამ ბოლო პერიოდში ეს თემა გააქტიურდა და იმედია რომ ამ კანონს მივიღებთ. ანტიდემპინგური კანონი, რომელიც დაარეგულირებს ბაზარს, ანუ კერ შეზღუდავს, ასე ვთქვათ, თვითღირებულებით ჩაის შემოტანა შეუწყობს ხელს. შემოვიდეს იმპორტირებული ჩაი, ამის შეზღუდვაზე საუბარი არ არის, ღმერთმა დამიფაროს, მაგრამ შემოვიდეს ისეთი ფასით, რომელიც მას აქვს. თუ იმპორტირებული ჩაი შემოვა დაბალი ფასით, რა თქმა უნდა, მომხმარებელი დაბალი ჩაის პროდუქციას დაბალ ფასიან შეისყიდეს და ქართული ჩაი უნდა ვაწარმოოთ საწყობისთვის. აქ ორი თემა არის, ან ჩვენ ქართული ჩაის პროდუქციის წარმოება უნდა შევაჩეროთ ვინაიდან არ გაიყიდება, იმიტომ რომ ვერ გაუწევს კონკურენციას ფასის თვალსაზრისით შემოტანილი იმპორტირებული ჩაის, ან ჩვენც უნდა დავეხმაროთ და სუბსიდირებული კანონი ან სუბსიდირება არის ამ შემთხვევაში ორი ალტერნატივა რომელიც ორი ალტერნატივა მე სუბსიდირებას არ ვემხრობი იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ წინააღმდეგი ვარ სახელმწიფოს მხრიდან რაღაც ფინანსური ჩარევით ამა თუ დაგისმრო ანტიდემპინგური კანონი ეს სოფლიოში მიღებული თითქმის ყველა ქვეყანას აქვს რთული აღსასრულებელი კანონი არის მაგრამ აუცილებელია და საჭიროა სხვაგვარად ჩვენ ქართული ჩაის წარმოებას აქ ვერ განვავითარებთ ეხლა ლიბერალები ასეთ მას კითხვას ვსვამენ თუ ჩვენ ანტიდემპინგურ კანონს მივიღებთ მაშინ მომხმარებელს გაუძვირდება როგორც იმპორტული ისე ქართული ჩაი კი შედარებით დაბალი სეგმენტისათვის რაღაც ეტაპზე გაუძვირდება მაგრამ ეს რო არ გავაკეთოთ ამ შემთხვევაში ესეთი პროცესი ხდება შემოდის დემპინგური ფასით უცხოური პროდუქცია მომხმარებელი იაფად ყიდულობს ამას და ძალიან კარგია მაგრამ როდესაც ადგილობრივ წარმოებას განდევნის ბაზრიდან იმიტომ რომ ეს არ იყიდება და უკვე წარმოება უაზრო ხდება, შემდეგ შემოტანილი პროდუქცია თავისთავად ამ ფასებს აწევს და რაღაც პერიოდის შემდეგ ჩაის ფასი მაინც გაიზრდება, ოღონდ გაზრდის იმპორტიორი და არა ადგილობრივი მეწარმე. ამდენად ადგილობრივი წარმოება ექცევა ჩიხში და აზრი არ აქვს პროდუქციის წარმოებას. ქართული ჩაის წარმოება რომ უკეთესი შედეგები დადოს და უფრო მეტი წარმატებული კომპანია ყავდეს მათ შორის ქართულ ბაზარზე. ანტიდემპინგურ კანონთან დაკავშირებით ნახოთ როგორ იქნება პარლამენტის გადაწყვეტილება. ჯერჯერობით მიიღება რაღაც გააქტიურდა ეს თემა და ხო, განხილვები ბევრი იყო, თუმცა არ დამდგარა ის ოფიციალურ განხილვაზე სასესიო ფორმატში და ნახოთ როგორ იქნება შედეგი. თუმცა იმაში კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ძალიან რთულია ანტიდემპინგური კანონის მოქმედება და დადასტურება იმის, ესა თუ ის კომპანია დემპინგური ფასით არის თუ არა წარმოდგენილი ბაზარზე. ამგზით უნდა ვიაროთ ჩემი აზრი ეს არის, მე სახელმწიფო მხრიდან ჩარევები კიდევ ერთხელ მხოლოდ და მხოლოდ იმ კუთხით რომ მოხდეს სამართლიანი კონკურენცია, ანუ ადგილობრივი წარმოება იგივე პირობებში მოექცეს, როგორიც არის იმპორტირებული იმ პროდუქციაზე მასშტაბი, რომლის წარმოება ჩვენ შეგვიძლია. იყოს თანაბარი, მაგაში აბსოლუტურად დაგეთანხმებით. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. თენგის სვანიძეს, დიახ, დამატება გნებავთ რამის? მახსენე ჩემს გამოსვლაში, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ტელემაყურებელს უთხრა, რომ ძალიან კარგი ღონისძიება მზადდება 5 მაისს
ახლა უახლოეს კვირას თაწმინდის პარკში გაიმართება ჩაის ფესტივალი, სადაც როგორც ქართული, ისე იმპორტირებული ჩაის პროდუქცია იქნება წარმოქმნილი. ამაზე მოუყვებით ჩვენს მაუყურებელს უკვე 5 მაისის შემდეგ. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. 5 მაისს თაწმინდაზე იქნება ფესტივალი და ჩაის მოყვარულებისთვის განსაკუთრებით საინტერესო შეკრების ადგილი მე მგონი. თენგის ვაინდის მეჩვიეთა ასოციაციის ხელმძღვანელს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში და მადლობა მას სტუმრობისათვის. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საქართველოში დაიწყეს წინ კი მთელი მსოფლიოა ინოვაციური ბიზნეს სოციალური ქსელისათვის B2B.com ქართველების მიერ შექმნილი პერსპექტიული სტარტაპი, რომლის ამბიციებიც მსოფლიო მასშტაბს ცდება. B2B-ზე რეგისტრირებულ მომხმარებელს საშუალება აქვს მოიწიოს პოტენციური ბიზნეს პარტნიორები, ინვესტორები, იყიდოს ან გაყიდოს სასურველი პროდუქცია, მოელაპარაკოს მწარმოებელი კომპანიის წარმომადგენლებს და მიაღწიოს შეთანხმებას მესამე პირებისა და შუამავლების გარეშე. თუ ცოტათი დაიბანით დეტალებზე აუცილებლად ჩვენი სტუმრები უფრო უკეთ მოგუყვებიან. ბექაბაციკაძესთან ერთად უმასპინძლობთ მიხეილ ნემსტუერძეს B2B-ის ოპერაციულ დირექტორს და ვახტანგ დაბატაძის B2B-ის ტექნიკურ დირექტორს. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით ეხლა უფრო გასაგებად მოგვიყევით, რას წარმოადგენს B2B, საიდან შეიქმნა, რა იდეის გარშემო არის მისი დამუშავება დაწყებული და რამდენად დაინახეთ საჭიროება საერთაშორისო პლატფორმის არსებობისა. ქართულის ყოველ შემთხვევაში. ქართულის არა გლობალური პლატფორმა საქართველოსთან უბრალოდ დავიწყეთ, რომ შედარებით ჩვენთვის ნაცნობი ბაზარია და ადვილად გავაცნობდით მომხმარებლებს B2B-ის იდეას. პირველი იდეა წამოვიდა ჩვენი ერთ-ერთი პარტნიორისგან, კახა კოხრეიძისგან და ზუსტად თქვენ რაც აღწერეთ, რეალურად B2B-ის მოკლე შინაარსი ეგ არის, ყველაფერი ახსენეთ, თითქმის არაფერი გამოგიტოვებია. თუმცა ჩვენი თავარი პრობლემა ის არის, რომ მომხმარებლებს სწორად ეს გავაგებინოთ თითოეული დეტალი მაქსიმალურად გასაგებია. და დავიწყოთ პირველი ნაწილისგან, მაგალითად, რაში შეიძლება დაშირდეს ბიზნეს B2B.
როდესაც ქმნის ნებისმიერი ბიზნესი, მცირე და საშუალო ბიზნესზე ვართ ორიენტირებული, რადგან გიგანტებს არ სჭირდებათ რაღაც ახალი პლატფორმა, რომ მოძებნონ პარტნიორები. სანდოობა საკმაოდ მაღალი აქვთ. მცირე და საშუალო ბიზნესი, როდესაც ქმნის თავის პროდუქციას, სჭირდება მოძებნოს ახალი პარტნიორი, არა მხოლოდ ლოკალურ ბაზარზე, სადაც ასევე ჭირს პარტნიორების მოძებნა, არამედ გლობალურ ბაზარზე. ხშირად მიდიან ხოლმე სხვადასხვა კონფერენციებზე, გეგმავენ B2B შეხვედრებს, ფორუმებს ესწრებიან. LinkedIn-საც ამ ბოლო დროს. კი, LinkedIn-საც იყენებენ, თუმცა LinkedIn-ი არის ქსელი პროფესიონალებისთვის, როგორც თვითონაც ამობენ და ჩვენს უმეტესობა ეგრე ვიყენებთ, რომ მოუძებნოთ ჭყალებში სამსახური ან ვიღაც პროფესიონალი რაღაც კონსულტაცია მივიღოთ. ანუ ჩვენ რო გვინდოდეს რეალურად დღეს მაგალითად თუ არ გვინდის წარმოებელი საქართველოში ევროპის წარმოებელია ძალიან მცირე და საშუალო კომპანიას თუ ავიღებთ, როგორ უნდა მოძებნონ ახალი პარტნიორები, არც ისე ცალსახა. საიდან უნდა დაიწყონ ძებნა, არც ისე ცალსახა. ამიტომ შევქონით პლატფორმა, სადაც ჩემი აზრით ყველა თუ სწორად გაიგებს მის არსს და შემოვა ყველა იმ რაოდენობით, როგორც ჩვენ გვინდა, უბრალოდ ხალხის ის რაოდენობა შემოვა, რომელიც ჩვენ გვინდა. გვეცოდება უკვე მაგალითად თუ მინდა პროდუქცია გავიტანო საზღვარგარეთ ან მოვძებნო ახალი პარტნიორი, თუნდაც ლოკალურად ქვეყნის შიგნით, ვიც უნდა შევიდე B2B-ზე. მაგალითად, არ მხოლოდ წარმოებლებისთვის, ან თუნდაც დისტრიბუტორებისთვის. თქვენ თუნდაც შეიძლება ჭირდებოდეს ტელევიზორს რაღაც ივენთის დაგეგმვა და გჭირდებათ ბრენდირებული ღვინის ყიდვა. და არა ჩამოსასხმელი ბრენდირებული, რომელიც ბოთლებით უნდა იყიდოთ აუცილებლად და ღირს ძვირი. მაღაზიიდან ყიდვა უკვე ბევრი შუამავრი რგოლია მწარმოებელთან მაღაზიამდე აძვირებს ღვინის ფასს. შეგიძლიათ შეხვიდეთ B2B-ზე, მოძებნოთ პირდაპირ მწარმოებელი, უშუალოდ მას დაეკონტაქტოთ, მიიღოთ რეალურად ის ფასნამატის გარეშე, რამდენად თვითონაც ყიდით და შემდეგ ის პროდუქცია მიიტანოთ თქვენ იმენს. ანუ რეალურად გვინდა მაქსიმალურად ყველა შუარგული ამოვაგდოთ, რომ პროდუქცია მწარმოებლიდან დახლამდე, ან თუნდაც გამოყენებამდე, კონსუმერამდე მივიდეს ყველანაირი შუარგულის ამოვაგდა. რომ ეს ინფორმაცია მიიტანოთ იმ ადამიანებამდე, ვინც შეიძლება გახდეს B2B-ის მოხდა. პირველი ნაწილი ვერ გავიგე. რა გეგმები გაქვთ, რომ ეს ინფორმაცია რაც მოყევით, ახლა მიიტანოთ ადამიანებამდე, შემოვიდნენ და არეგისტრირდნენ და შესაბამისად განავითაროთ თქვენ. პირველი რამდენად სასაცილოთაც არ უნდა ჭირდეს, რომ დავიწყერო ეს პირველი ვაპირებთ კონფერენციების ჩატარებას, B2B შეხვედრების ჩატარებას. რაც უკვე დღეს ცნობილია, თვითონ რასაც აკეთებენ. იმიტომ რომ მიჩოული რასაც ახალხი ჩვენ ვცდილობთ რომ იქიდან დავიწყოთ. ასევე სოციალურ ქსელებში ბუსტინგის ყველა იყენებს დღესდღეობით რეკლამის უამრავ გზას ვიყენებთ და ასევე უშუალო შეხვედრებს გეგმავთ სხვადასხვა კომპანიებთან. რა ტიპის კომპანიებისთვის არის? თუ არ აქვს მნიშვნელობა ტიპს და პროფილს და მიმართულებას, ყველას შეიძლება გაერთიანდეს ამ ნაწილში. კი, B2B-ზე აბსოლუტურად ნებისმიერ შეუძლია რეგისტრაცია, ნებისმიერი კომპანიიდან დაწყებული, ნებისმიერ ჩვეულებრივი მომხმარებელი დამთავრებული. მას შეუძლია იყოს პარტნიორი და ჩვენ ზუსტად ახლა რამდენიმე დღის წინ დავამატეთ საცალო პროდუქტების გაყიდვა და პირდაპირ შეუძლია მომხმარებელს საცალო პროდუქტი თუ დაინტერესებს იყიდოს. კომპანიასაც შეეხება, შეუძლია პარტია იყიდოს და მოლაპარაკება აწარმოოს. მოლაპარაკების მეთოდი პანელი გვაქვს შექმნილი სპეციალური, რომელიც უმარტივებს კომპანიას სხვა კომპანიასთან მოლაპარაკებას და იმდენად კომფორტული არის და იმდენად ინტუიტიური, რომ ძალიან მარტივია ეს ყველაფერი. ეს არის მხოლოდ პროდუქტი, თუ შეიძლება იყოს სერვისიც, რომელსაც B2B-ის დახმარებით ადამიანები ერთმანეთს მიაწვდიან. თუ ნებისმიერი დღესდღეობით არის მხოლოდ პროდუქციაზე მორგებული, თუმცა უკვე არსებობს, რომ პროდუქციის ფორმა გვაქვს დამუშავებული, შეთავაზებული. თუმცა როგორც საგან დავიწყოთ და გავაგრძელებ, რომ არსებულ რამდენიმე კომპანიამ განათავსა თავისი სერვისი, შეფუთა პროდუქტის სახით თავისი სერვისი და მაინც დადეს. თუმცა ჩვენი უახლოესი მომავლის ერთ-ერთი მიზანი არის, რომ სერვისების შეთავაზების ფორმა დავამუშავოთ და შეთავაზოთ ისეთი ხერხით, რომელიც მათთვის მისაღები იქნება. ანუ მაყურებელს რო შექმნებს და არის წარმოდგენა იმაზე, თქვენ როგორ ხართ ამაში ჩართული, ან თქვენ არ ხართ უშუალოდ მოლაპარაკებაში და ვიღაცა არ ეხმარებით მოლაპარაკებაში. ეს არის პლატფორმა, რომელიც პერსონებს, კომპანიებს, ადამიანებს შესაძლებლობას, რომ თავად იყვნენ B2B შეხვედრების ფორმატში, იყვნენ ვებგვერდით ერთმანეთთან დაკავშირებული. დეველოპმენტი როგორ გააკეთეთ და როგორ აწყეთ ამისი იდეა გასაგები არის, რასაც მოიცავს ამ ნაწილში რამდენად არის სტრუქტურა ისე მოწყობილი, რომ დაზღვეული იყოს მათ შორის კონკურენტების ნაწილში ინფორმაციის გაცემა ან თუნდაც თქვენ გაქვთ ცდომა მოლაპარაკების ნაწილზე თუ ეს არის უბრალოდ კავშირის დასაწყისი და შემდეგ შეიძლება მისი გაგრძელება. ნებისმიერ მონაცემზე ტექნოლოგიებში დღეს რაც არის რომელიც ხელს არ უნდა აიღოთ შემქმნელებს წლომა აქვთ, რა თქმა უნდა, ნებისმიერ მონაცემზე, რომელიც მოხმარებლები აგენერებენ. ყველას აქვს წლომა, თუმცა მაგისგან იცავთ კანონი და კანონი იცავთ, რომ ჩვენ არ ვნახოთ მათი მონაცემები და ჩვენ ვიცავთ, რომ სხვა არ ნახოს მათი მონაცემები. ყველაზე დიდი საფრთხე მათი მონაცემების დაკარგვისკენ თუ სწორი მართულებით გავიგეთ, თქვენი კითხვა არის, რომ თვითონ უნდა დაიწყონ კონკურენტები რამდენად მაშინ გავიგე ხა სწორად თქვენი კითხვა.
მსგავსი პლატფორმა დღესდღეობით ჩვენ ალტერნატიული არ გვინახავს, რაც გვინახავს არის რა თქმა უნდა უამრავი იდეა მსგავსი არსებობს ზამბიურ პლატფორმას, არა ყველა არის ფასიანი. რეალურად ჩვენ რო გვინდა რომ დანახარჯები შევამციროთ და შუამავალი რგოლები ამოვყაროთ, ჩვენ თუ ჩავჯექით შუამავალი რგოლებად, აი ეს ამ იდეას დავკარგავდით. არის მართლა ძალიან ბევრი B2B პლატფორმაა, ყველა ქვეყანას თითქმის თავისი აქვს, ზოგი სახელმწიფო ხარდაჭერი, ზოგი საერთოდ კერძო სექტორის შექმნილია, თუმცა არის ძალიან ძვირი. და არ არის თადის, რასაც ჩვენ თავაზობთ, არ არის ის თავისუფლება, რომელსაც ჩვენ თავაზობთ. რამდენი სუდი რაც ამ სხვა პლატფორმებში არის ის რომ მართლა საკომისიო ათმევენ ყოველ დადებულ პროდუქციამ, ყოველ მიღწეულ მოლაპარაკებაზე და ასე შემდეგ და ჩვენ შემთხვევაში ყოველგვარი საკომისიოს გარშე, ყოველგვარი საწევროს გარეშე შეუძლია მომხმარებელს დარეგისტრირდეს, ანუ უშუალო მოლაპარაკების წარმატების მიღწევამდე არაფერს არ იხდის და არც მე არ იხდის თუ მაინც რაღაცა სერვისი არ დასჭირდა, რომელიცაც ჩვენი გადაზიდვის სერვისი. თქვენ სერვისებში შედის ანუ გადაზიდვის სერვისი, როგორც ახლა მივხვდი და მათ შორის ამ პლატფორმით მომსახურება. რა დამატებითი თქვათ რესურსის გამოყენება შეუძლია დაინტერესებულ კომპანიას დღეისთვის B2B პლატფორმიდან? დღეს შეუძლია რაც ჩამოთვალოთ ყველა სერვისის გამოყენება, პლუს თუ არ შეიძლება რაღაც ახალი პარტნიორის ძებნა ან თავის პროდუქციის განთავსება, ან რაღაც პროდუქციის ყიდვა და აქვს მზად პროდუქცია, რომელიც უნდა მიაწოდოს თავის უცხოელ პარტნიორს, არა მხოლოდ თუნდაც ლოკალურად, გადაზიდვის სერვისი თუ სჭირდება, ამ სერვისსაც უკვე დღეს ვაზრდით მომხმარებლებს. რამდენი კომპანია რეგისტრირებული დღეს? რამდენიმე ასეული, თუმცა ჩვენ რამდენიმე თვე გავეშვით და იმასაც ვახსენებ, რომ პირველი მოლოდინი იყო, რომ რთული კომპანია რთული იდეაც არის, მისატანად მოხარლენ ცოტა რთულია, PR მარკეტინგი ახალი დაწყებული გვაქვს, თუმცა დავინახეთ საჭიროება იმ მხრივ, რომ რამდენიმე თვის რეალურად ბექში მუშაობით და ფრონტზე არ გამოსულვართ, ასეულობით კომპანია დარეგისტრირებული, ამიტომ 35%-ამდე არის მხოლოდ ქართული კომპანია და საცალო შეთავაზებებით უფრო ნაკლებია ქართული პროდუქცია. ძირითადად დაინტერესება მაინც წამოვიდა უცხოური კომპანიებისგან. რატო მაგას აი როგორ უნდა განთავსდეს პროდუქტი? მე რომ ეხლა მაყურებელი, რომელიც დავინტერესდი B2B პლატფორმაზე მოხვედრით, რა კომუნიკაცია მჭირდება თქვენთან იმისათვის, რომ მოგაწოდოთ ამ პროდუქციის შესახებ ინფორმაცია, ფოტოები, ასე შემდეგ. ეს კონკრეტული კრიტერიუმები სად შეიძლება რომ ადამიანებმა როგორც B2B-ს პერსონალურ კომუნიკაცია არ არის საჭირო, უბრალოდ შეხოთ B2B.com-ზე, რეგისტრაციას გაივლით ან სოციალურ ქსელთან უბრალოდ მომხმარებლის აკაუნტი შექმნით და პირდაპირ პირველივე რასაც დაინახავთ არის თქვენი პანელი და ოფერის შეთავაზების დადების ღილაკი, რომელსაც დაჭერის შემთხვევაში გადავხვალთ უკვე სპეციალურ გვერდზე, სადაც შეგიძლიათ განთავსოთ ოფერის შესახებ ინფორმაცია, ფოტოები, რაღაც მე როგორც მომხმარებელი, რომელიც პატიოსანი მომხმარებელი ვარ, როგორც B2B-ს, პოტენციური ტყუილი აკაუნტებისგან რითი ვარ დაცული და თქვენ როგორ ახერხებთ ამის გაფილტროს, თუ ახერხებთ და თუ გაქვთ საერთოდ იდეაში, რომ ეს უნდა იყოს გაფილტრადი? კი, როდესაც იქნება შეთავაზება, როგორც ბატონ მახსენა არის ყველასთვის ხელმისაწვდომი და არ გადის ცხადის სახით double checking, spotting ინგლისურად გამოვიყენებ. რეალურად ჩვენ უკან არის ხალხი, რომელიც ამოწმებს თითოეული ოფერის რეალურობას, თუნდაც საიდან რადევ შეიძლება პროდუქცია ისედაც, რომელიც საერთოდ არ უშვებთ გაყიდვას, როგორც საერთოდ თუნდაც აღჭურვილობა, სამხედრო აღჭურვილობა იარაღი, ან მედიკამენტების რაღაცა ნაწილი. თუმცა გარდა მაგისა, პირველი არის reviewing სისტემა, რაც არის რომ ნახავ რამდენად კარგი შეფასებები აქვს კონკრეტულ პროდუქციას და ასევე რაც არის, რადგან ჩვენ გადახდის ნაწილში არ ვერევით, იმიტომ რომ ფასი არ გავზარდოთ, გადაზიდვის სერვისი არის ჩვენი დაზღვევა, რომ ვიცოდეთ ნამდვილად შედგა შეთავაზება. როგორც კი ერთ გადაზიდვას შევასრულებთ, ვიცით რომ არსებობს ყიდველი, არსებობს გამყიდველიც და ორივეს ვანიჭებთ რაღაც სტატუს B2B-ზე, რომელსაც ხედავს თითოეული მომხმარებელი და იციან რომ ეს მომხმარებელი B2B-ს ადამიანის მიერ არის გადამოწმებული და ნამდვილად არსებობს. და თუ შეგხვდათ ისეთი მომხმარებელი, რომელიც არ არის, ანუ მან უკვე დღესაც რეალურად მსგავს კონტაქტი აქვთ მეილებით თუნდაც უცხოელებთან და რაღაცა ინფორმაციას ცვლიან, რის შედეგადაც ან ენდობიან ერთმანეთს, ან არ ენდობიან. ანუ არ გვაქვს დამატებითი მექანიზმი, რომ აირიდონ რაღაცას საფრთხე, თუმცა იგივე პრობლემის წინაშე თუ დადგებიან, რასაც დღეს აკეთებდნენ, იგივე გაკეთება მოუწევთ რაღაც ინფორმაციის გამოთხოვა. თქვენ ამბობთ, რომ არ არსებობს მსგავსი პლატფორმა მსოფლიოს მასშტაბით და ძალიან მომწონს, რომ უყურებთ მთელი მსოფლიოს ათვისების შესაძლებლობას, მაგრამ ნაწილობრივ გავს თუ არა ეს რომელიმე სხვა დღეს არსებულ პლატფორმებს, სოციალური ქსელები იქნება ეს თუ რიტეილ კომპანიები, რომლებიც ონლაინ გიგანტებს წარმოადგენენ. აუცილებლად გავს, იმიტომ რომ რადგან გათვლა გვაქვს მასობრივ სექტორზე, გვინდა რომ მაქსიმალურად მსგავსი იყოს უკვე არსებულ ინსტრუმენტებთან. ანუ იგივე სოციალური ქსელი რომ აიღოთ LinkedIn როგორც ახსენეთ, რაღაც დაკომენტარების ფუნქციონალი კითხვები, რევიუები და ასე შემდეგ ჩვენს გვაქვს. ანუ მაქსიმალურად მსგავსი არის არსებულ სოციალურ ქსელებთან. ასევე ვცდილობ რომ მსგავსება შევინარჩუნოთ რაღაც სხვადასხვა სავაჭრო ქსელებთან, როგორც არის იგივე Amazon, eBay და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენი ინდივიდუალური ელემენტები გვაქვს შეტანილი, რომელსაც თუ შეხოთ აუცილებლად ნახავთ და ვიცით
მოპირდ დავასწავლეგისტრირდა. ძალიან მარტივი ერთ-ერთი დაჭირდა უკვე იქხარ. კი ბატონო, ძალიან მარტივად არის. მაქსიმალურად გამარტივებული არის და რაც ყველაზე მთავარი უკვე რავის მე რამდენი ვახსენებ, არის სრულიადობასა, მისი მოხმანება და მოლაპარაკების მიღწევა. ხო, ანუ ნაცნობი რო იყოს პრინციპში, ანუ ვთქვათ LinkedIn-ი, Amazon-ი და მოხმარებელმა უნდა იცნობს რაღაც ამ სისტემას, რომ ახალი ფუნქციონალი ასწავლო, ახალ ჩვევებს რომ მიაჩვენო ძალიან რთულია, ამიტომ ავიღეთ უკვე მზა გამოცდილება, რომელიც დააგროვეს გიგანტმა კომპანიებმა და შევმატეთ ჩვენი ახალი. წარმატებული. არა, წამკითხები კითხები. რა არის თავი გამოწვევა ამ ნაწილში და თქვენ ახსენეთ გადაზიდვები. როცა საუბრობთ იმაზე, რომ მათ შორის საერთაშორისო შეკვეთები შეიძლება არსებობდეს და თავი მიზანიც ეს არის, რომ მთელი მსოფლიო დაუკავშირდეს ერთმანეთს ამ ნაწილში. აი, იქ როგორ უზრუნველყოფთ გადაზიდვებს და ამ შემთხვევაში თქვენი გადაზიდვის სერვისი მოქმედებს თუ არა. საქართველოდან მათ შორის საზღვარგარეთ და მოდი კარგ რეალობაში აღმოჩნდეთ სულ ცოტა ხანში, როცა გერმანიიდან მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში უკავშირდებიან ერთმანეთს და იყენებენ B2B პლატფორმას. აი ამ ნაწილში თქვენი ჩართულობა როგორ ყოფთ ამ მიმართულებით? რეალურად ჩვენი გამოცდილება B2B-მდე სანამ მოვიდოდით, გადაზიდვებს ისედაც ახორციელებდით, ყავს ძალიან ბევრი აგენტი, რომ ფასი შევინარჩუნოთ ერთ-ერთი საუკეთესო ბაზარზე და ანუ ეგ ნაწილი ჩვენთვის შედარებით უფრო დალაგებული იყო ვიდრე B2B-ის ნაწილი. ანუ ეს უკვე მოგვარებული დალაგებული აქვს კიდე მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ სხვადასხვა აგენტებთან, რომ ფასი გვინდა რომ ყოველ ეტაპზე შევინარჩუნოთ მაქსიმალური და გამოწვევები ახსენეთ კითხვის პირველ ნაწილში და გამოწვევა თავიდან თქვენ რომ მოკლე შესავალი გააკეთეთ და გავაგებინეთ ეხლა რაც ნიშნავს, რომ ისევ ეგრჩება, რომ ყველა ადამიანს გავაგებინოთ სწორად რა არის B2B, როგორ შეიძლება გამოიყენოთ და რაში შეიძლება დასჭირდეთ. და ეს მე მგონი კარგი გამოსაყენებელი პლატფორმა იქნება მათ შორის იმ ადამიანებისთვის, ფერმერებისათვის საქართველოში, რომლებიც შეიძლება ნებისმიერ წერტილში მიაწოდონ პროდუქცია. საუბრობ გეგმებზეც გითხარით ცოტა, გავიგე რომ სოფლიო მასშტაბით აპირებთ თელ სოფლიოს დაყრდნობას, მაგრამ უახლოეს მომავალში რას ველოდოთ B2B-საგან? უახლოეს მომავალში, როგორც შუაში აღნიშნეთ, პირველი არის, რასაც ვამუშავებთ, ეს არის სერვისების წარმატება გვინდა ძალიან, იმიტომ რომ დავინახეთ მაგის საჭიროება. ნებისმიერ ტიპის სერვისები, პროდუქციას, ეხლა არსებ B2B-ზე იდება მხოლოდ პროდუქციის სახე, ანუ ვერ შეთავაზებთ რაღაც სერვისს. სერვისების B2B-ზე განთავსება, მე მეგონა სერვისის ტიპის შეთავაზების განთავსება და მეორე არის ჩვენი საბოლოო მიზანი არის, რომ ქვეყნების უმეტეს ნაწილში ჩვენი წარმომადგენლობა გავხსნათ და რაღაც სექტორი ავკრიფოთ. და გვინდა რომელიმე უახლო აღმოსავლეთ ქვეყანაში გავხსნათ უკვე ჩვენი წარმომადგენლობა. იმედი მაქვს, რომ თქვენ შემდეგი საქმიანი დილაში სტუმრობა იქნება რომელიმე ქვეყნიდან, როცა წარმომადგენლობას გახსნით, დიდი სიამოვნებით მათ შორის Skype-ით ჩაგთავდით ამ გახსნის ცერემონიალზე. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მიხეილ ნემსიწველიძეს B2B-ის ოპერაციულ დირექტორს და ვახტანგ დაბატაძეს B2B-ის ტექნიკურ დირექტორს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ახლა საერთაშორისო ტექნოლოგიების ერთ-ერთ მოწინავე ქვეყანაში უნდა გადავინაცვლოთ. იაპონიის ეკონომიკური სასწავლო ეს სიტყვათა წყობა სხვა არავისთვის უნდა იყოს. ახლა მოგიყვებით, როგორ შეძლო მომავალი მზის ქვეყანამ თავისი ეკონომიკური პოლიტიკით მსოფლიოს ისტორიაში მოხვედრა, როგორ იყო გზა, რომელმაც იაპონია მსოფლიო ლიდერების რიცხვში მოახვედრა. ანუკა ჯოხაძე მოგყვება. იაპონიის ეკონომიკური სასწაული იყო ერთ-ერთი წარმატებული მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა წარმართოს სახელმწიფომ ეკონომიკური პოლიტიკა. ასე აფასებენ ეკონომიკის დარგში მომუშავე ექსპერტები იაპონიის სახელმწიფოს მხრიდან გასული საუკუნის 60-იან წლებში გადადგმულ ნაბიჯებს. ამ დროს იაპონიის ეკონომიკამ უკვე აჩვენა სტაბილური ზრდის ტენდენციები, ხოლო 80-იანი წლების ბოლოს იაპონია ეკონომიკური ზრდის ტემპით მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩამორჩებოდა. მოდით გადავინაცვლოთ გასულ საუკუნეში, როცა ქვეყანა ჯერ კიდევ კრიზისში იყო. კაპიტულაციაზე ხელის მოწერის მომენტისთვის იაპონიის ეკონომიკის დონე ძალიან დაბალი იყო. მისი ეკონომიკური ინფრასტრუქტურა კი მთლიანად მოშლილი, ხოლო ქალაქები დაბომბვის გამო ნანგრევებად ქცეული. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დასუსტებულმა იაპონიამ გადაწყვეტა გამხდარიყო ის სახელმწიფო, რომელიც არაფრით ჩამოუვარდებოდა ამერიკას და ევროპულ ქვეყნებს. შესაბამისად, ქვეყანამ სრულიად შეცვალა გარკვეული შეხედულებები. აქცენტი ექსპორტზე გააკეთა, ხოლო ახალმა ტექნოლოგიებმა ეკონომიკურ ზრდას კიდევ უფრო შეუწყო ხელი. ეკონომიკურ წინსვლასთან ერთად ვითარდებოდა კერძო სექტორიც და ასევე პირადი დანაზოგების მაჩვენებელიც იზრდებოდა. იმის გათვალისწინებით, რომ ადრე ეკონომიკის ძირითადი დარგებიდან პრიორიტეტული სოფლის მეურნეობა და მსუბუქი მრეწველობა იყო, თანდათან განსაკუთრებული მნიშვნელობა მძიმე მრეწველობას, გემთმშენებლობას, ლითონის, რკინისა და ავტომობილების წარმოებას მიენიჭა. იაპონიამ ჯერ კიდევ 1950-იან წლებში ეკონომიკის 9.5%-იანი ზრდა, ხოლო 1960-იან წლებში 10.5%-იანი ზრდა აჩვენა. იმ დროს მსგავსი ტემპებით განვითარება სხვა სწრაფად მზარდი ქვეყნებისთვისაც კი უცხო იყო. 1970 წლისთვის ქვეყანა
ქვეყანა მთლიანი შიდა პროდუქტის მიხედვით მსოფლიოში მეოთხე ადგილს იკავებდა. 1980-იან წლებში კი კვლავ დაწინაურდა და მსოფლიოში ეკონომიკური ზრდის მიხედვით ამერიკის შემდეგ მეორე ადგილი დაიკავა. ეს პოზიცია ქვეყანამ 2009 წლამდე შეინარჩუნა. 2010 წლიდან კი იაპონია მსოფლიოს მასშტაბით მესამე ადგილზე გადაინაცვლა. მისი ადგილი კი ჩინეთმა დაიკავა. ამ დროისთვის იაპონიაში გაიზარდა ჩინეთის სავაჭრო წილი, რამაც ამერიკის შეერთებული შტატების წილსაც კი გადააჭერბა. რაც შეეხება აწმყოს. დღეს ქვეყნის ეკონომიკური ზრდის ტემპი საშუალოდ განვითარებულ ქვეყნებზე დაბალია, ხოლო ქვეყნის ვალი 2.5-ჯერ აღემატება მთლიან შიდა პროდუქტს. თუმცა ამის მიუხედავად ფაქტი მაინც რჩება ფაქტად. სახელმწიფომ, რომლის მოსახლეობაც 1977 წლისთვის 113 მილიონს შეადგენდა და რომელიც ბუნებრივი რესურსების სიმრავლით არ გამოირჩეოდა, შეძლო და მსოფლიოში ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანა გახდა, რითაც მსოფლიო ისტორიაში საპატიო ადგილის დაკავება შეძლო. საინტერესო ფორმატი პელაგონში BMG-ის ლანჩის ფარგლებში ამჯერად ელენე კვანჭელაშვილის და გიორგი ისაკაძის მასპინძლობისას კიდევ ერთი ძალიან საინტერესო კითხვის გარშემო შედგა. ნინა კობახიძე, ქეთი კვარცხავა, ნუცა კოღვაშვილი, საქართველოს მიმზიდველობა და შეთავაზება ინვესტორებისათვის. რა ხედვა აქვს ქვეყანას BMG-ის ლანჩი პელაგონიდან? შეთანხმებულები ვართ ყოველ შემთხვევაში ვიყავით ხო ან თავისუფლების აქტი ერქვა იმ შეთანხმებას ქვია კი ბატონო რაზეც ვიყავით შეთანხმებული და თქვით რომ გადასახადები არ გვინდა რეგულირების ტვირთის გაზრდა არ გვინდა უფრო გახსნილი თავისუფლება სადაც შესაძლებლობა ვიპოვეთ რომ გავზარდოთ ეს გადასახადი აქციის იქნება ყველგან გავზარდეთ ხო ანუ საპენსიო რეფორმა ისე გავაკეთეთ რომ დღემდე კითხვის ნიშნის ქვეშ არის ეს გადასახადია თუ მოსაკრებელი ყოველ შემთხვევაში აქ არ არის ესე ის ხო? კი, მე უფრო დაგიმძიმებს, იმიტომ რომ დღეს გავიგე, რომ საერთოდ ეს პოლიეთილენის პარკების ძალიან კარგი რეფორმა, რომელიც აი უბედნიერეს ვიყავით, ჯერ კიდე იქ სადაც ვიყავი, მაშინ დავიწყეთ, ეხლა ხდება ის, რომ უნდა შეიცვალოს და ანუ ამის გოშინი. მაგრამ ყველაზე მეორე ტრაგედია თუ ნახეთ ციფრი, იგივე ერთი წუთი დავასრულებ, რომ უბრალოდ სურათი გამოჩნდეს, ხო? იგივე რასაც ვამბობდით, ხედვა რატომ გონია, რომ მნიშვნელოვანია, ხო? გავაკეთეთ დაუშვათ გჯერა, რომ ჭარბვალიანობიდან უნდა გადავარჩინოთ მოსახლეობა გონია ეს ხო ანუ ამის რატომ არის ჩემი ქვეყნის ეკონომიკის მინისტრის გზავნილი ის რომ რა მოხდა ჩვენ ახლა ამას დავტესტავთ მე რა თუ ბიზნესი დაკარგავს თუ ვიღაც გაკოტრდება თუ რაღაც თუ არ მოგვეწონება და ეს არ იმუშავებს მე ვილაპარაკებთ იმაზე რომ შევარბილოთ პოლიეთილენი მე მგონი საერთოდ ბრუნდება უკან და გაჩერდია ეს რასაც ამბობთ ამის დამალვა და ამის არაღიარება არ გამოვა ხალხსახად ერთი აზრი მაქვს და ყოველთვის მქონდა ეს აზრი და მექნება რომ ნებისმიერი საკანონმდებლო ინიციატივა იქნება ეს რომელიც ეხება სოციალურ ფენებს, ეკონომიკას, გარემოს, ყველაფერს, ანუ რიას რასაც ვეძახით, ხო? ანუ ეკონომიკური ეფექტის გათვლის გარეშე არათუ პარლამენტის საკომიტეტო მოსმენებზე უნდა შედიოდეს, არამედ საერთოდ ამაზე დისკუსია უნდა იწყებოდეს მათ შემდეგ, რაც ძალიან დიდი რისკების ანალიზის მერე ხდება ნებისმიერი საგადასახადო ტვირთის შემომტანი, რეგულაციის მატარებელი, აღმრიცხველი თუ ასე შემდეგ კანონპროექტი შედის საერთოდ ინიციატივა ამ ვინმეს გაუჩნდება. ძალიან ხშირად იშველიებენ ამ ასოცირების ხელშეკრულებას. ერთ-ერთი ვიყავი, ვისაც მართლა დათენებული აქვს ღამეები ამ ასოცირების ხელშეკრულების თუ თარგმნაზე და თუ მერე მიღებაზე და ხელმოწერაზე ხო თავისთავად. აქ არ არის საუბარი არასდროს ეს ვერასოდეს ვერ ჩაითვლება, ანუ ვერ კეტათ, რომ აი ასოცირების ხელშეკრულება ჩვენ გვთხოვს ამას და ამიტომ ჩვენ ახლა ეს კანონი უნდა მივიღოთ. ან ამიტომ ახლა ჩვენ ეს ადამიანებს საპენსიოში უნდა გავაწევრინოთ და რაღაც გაუგებარი საპენსიოს ამ ფორმით მიღება პრაქტიკულად უზარმაზარი ბაზარი ჩაკეტა. კერძო საგერნუცა დამეთახმება, კერძო საპენსიო ფონდების სექტორი და მესამე პილარი, რომელიც თავისუფლად შეიძლება რომ რაღაცა უწყვეტი და კაპიტალის ბაზრის განვითარებისთვის გამოყენებინა, საერთოდ აერშია დარჩენილი და არც იციან იმპულს ისევ ორ დიდ ბანკში განათავსეს ალბათ ბედნიერად, იმიტომ რომ სხვა წყარო იმას არ აქვს იმპულს რას უზავენ წაკაც მარიცის. ამიტომ ის რომ დღეს ჩვენ ამას ვეგუებით მოსახლეობა და აქ მე ჩემ თავთანაც მაქვს პრეტენზია, რომ ეს ჩვენთვის არის მისაღები, ესეც ერთ-ერთი პრობლემაა. ამიტომ პოლიეთილის პარკის დაბრუნებაზე მე ვფიქრობ, რომ ნორმალურმა დედებმა, რომლებსაც მართლა იციან რისკის მატარებელი, ანუ არ უნდა მიიღო ეს ამბავი რა. ამას არ მივაყოლეთ აღსრულება, ზუსტად, იმიტომ რომ მე მაქვს ამასთან შეხება, რეალურად დღეს საქართველოში არ არსებობს ქარხანა, რომელიც ამას აწარმოებს. დარჩა ხალხი უპარკოთ. მიუხედავად იმისა, რომ აი ამდენი ხნის წინ იყო, თქვა ეს თემა ინიცირებული და ყველა ინდუსტრიებმა იცოდა
იცოდნენ რომ ეს უნდა მომხდარიყო 1 აპრილიდან არ მოემზადა ინდუსტრია არ მოემზადა ბიზნესი და მეც პოლიეთილენის რამდენიმე საწარმო დაფინანსებულია საქართველოს მიერ რომელიც რეალურად რომელიც ახლა აიგრძალა და მე გამოდიან და ჭკვიანი სახით მიყვებიან რომ ამ ქვეყანაში სწორად იხარჯება ფული ჩვენი და ეს უბრალოდ პარკებს არ ეხება მხოლოდ კი მაგრამ მე დაცლილი ვარ კეთილნათქვამი ნუ შენთან მაქვს კითხვა მე დაცლილი ვარ დღეს არგუმენტებით რომ რა ველაპარაკო ინვესტორსო როცა ერთის მხრივ საკანონმდებლობაზე მეორეს მხრივ არსებული ნარატივი და მესამეს მხრივ არსებული რეალობა ყოველდღიური მოკლედ ეს არის სურათი სადა რითი ვართ მიმზიდველი რა არის სასწრაფოდ გამოსასწორებელი საიმისოთ რომ ემოციურიდან ნაბიჯი მაინც გადავდგათ ინსტიტუციურ ტიპებისკენ აი აბსოლუტურად ვეთანხმები ქეთის სწორედ და დასახულ პრობლემაში რომ ჩვენი პრობლემა სწორედ ეს არის ინვესტორს ვერაფერს ვერ ეუბნები ფრაზია საუბარ ინვესტორს ჭირდება ხედვა საით მიტიხარ არ გვაქვს ხო რაც განაპირობებს მე რა მოვახკმას ინვესტორი მარტო არ არის ის უცხოელი ინვესტორი ვისაც ჩვენ ვესაუბრებოდით როცა თქვა ლონდონის ბირჟაზე გვინდოდა კვოტირება ინვესტორი არის ერთი მკერავი რომელიც გადაწყვეტს რომ ხვალ დაიქირავოს ორი მკერავი თავისი დაგოვილი პატარა დოლარი ჩადოს აქ ლაპარაკი იმაზე რომ ხედვა არ აქვს და ეს ალსახა არის რომ დღეს ქვეყანას სახელმწიფოს ნუ ყოველში მე ვერ ვგრძნობ ერთიან ხედვას რომელიც არის ან პოლიტიკურ წრეებში ან ბიზნეს წრეებში ან რომელიმე წრეებში მე ვსაუბრობ რაზე ვაკეთებ აქცენტს ეს რა გვაქვს ამაზე მე მგონი ყველანი თახვდებით ხო ბიზნესებში რას გულისხმობ აი ზუსტად ამაზე ვსაუბრობ რომ მოდი ჩვენ რადგან ეხლა აი აქ ხო მოდი რადგან ჩვენ ეხლა არ ხოლმეწიფება ესე ვთქვა ამ შემთხვევაში აი აქ ჯდომისას გავლენა იმაზე თუ რა ეკონომიკური პოლიტიკას გაატარებს ჩვენი ეკონომიკის მინისტრი რომელიც 3 დღეში ერთხელ 3 წელიწადში თუ 3 თვეში ერთხელ იცვლება ხო მოდი იქნებ ჩვენ მაინც დავიწყოთ რატომ იმაჩნია რომ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების იმ ნაწილმა ანუ აქტიურმა ნაწილმა დაიწყოს კონსენსუსი იმ თემაზე როგორ საქართველოს ვაშინებთ ეს ავტომატურად გრძელ ვადაში ჩვენი საქმე ანუ ანუ მარტივ რაღაცას გეტყვი რამდენჯერმე გაიმეორე კონსენსუსი იმაზე რა ჩვენ უნდა ამას არა თავრობას შეიძლება შეუკვეთო ის რომ მე მინდა ვცხოვრობდი კარგად აი ბიზნესს თქმა მე მინდა რომ საზოგადოებას გქონდეს ფული თავრობას უნდა დაუკვეთო ის რა გინდა იყოს საბოლოო შედეგი ოღონდ შედეგობრივად და არა გზა რომელიც ამ შედეგამდე მიგიყვანს ეს გზა უნდა დაგიხატოს თავრობამ და შენ უნდა უთხრა ალტერნატივებიც უნდა მოგცეს თავრობამ და შენ შეიძლება გამოთქვა აზრი იმ ალტერნატივებზე შეიძლება უცებ გადადო აი მთელი შენი დრო რომელსაც ახმარ ამ დროს ბიზნეს თქვა სხვადასხვა რაღაცას რასაც შენ ყოველდღურად აკეთებ და გააკეთო მთავრობის საქმე და რაღაცა ნაწილაკეთ მაგრამ ეს არ არის ჩვენი ვალდებულება ძალიან კარგად დაუყოვნებელი რომ შედიოდა ყოველთვის შესაძლებელია მთავრობას ანუ მე ამ შემთხვევაში გულისხმობ საზოგადოების ეკონომიკურად აქტიურ ნაწილს ხო ამაზე საუბარი მე უნდა უთხრა რისი მიღება მსურს მაგრამ მე რა თქმა უნდა ვერ ვეთქვი რა გზით მივიღო ხო აი შენ თვითონ კარგად დააყოვნებია ანუ ჩემი საქმე მე სხვა სამსახური მაქვს ეს მისი სამსახური მან დააკეთო მისის თუ ჩვენ გავაკეთეთ მაშინ გავანახევროთ 55% მაშინ საერთოდ არ ვიცით რას ვუკვეთავთ ერთი და იგივეს ვუკვეთავთ თუ არა ამაში არის ამაში არის რა ჩამოვიდა მაგრამ მე რას ვუკვეთავ მათ აინტერესებს თუ არა ეგ ვერ გავიგე არა იცი რა არის შეკვეთა მაგალითად ბიზნესის მხრიდან არის შეკვეთა რომ იყოს არ ვიცი საბაზრო ეკონომიკა მაგალითად რამდენიმე რაღაცა ხო ანუ სიტყვაზე ვამბობ სადაც მეტი თავისუფლება ექნება ბიზნესს და საბაზრო ეკონომიკა არის შვედეთშიც არა ვუკვეთავ თუ არა რომ იყოს სამართლებრივი სახელმწიფო rule of law ვუკვეთავ თუ არა კი რა თქმა უნდა ვუკვეთავ ეგ ერთი რასაც ვუკვეთავ მეორე ვუკვეთავთ თუ არა რომ არ შემზღუდოს მთავრობამ ვუკვეთავთ არ ვიცი ვუკვეთავთ მე მგონია რომ ვუკვეთავთ ახლა ვინმეს თუ თავი აქვს შეყოფილი გილოტინაში და თხოვს რა ეხავს გეხვეწები შენ ფუნქცია მარტო ჩამოკრა ამას გავიგე ანუ არ შემზღუდოს ნიშნავს რა ანუ ჩავშლი კი ბატონო ანუ მე ხო ანუ ზედმეტ რეგულაციას ნუ შემომიღებ ნუ იქნები პაპზე უფრო კათოლიკე ანუ გავიგე მაგრამ მარტივ მაგალითს გეტყვი მაგასაც არ ვუკვეთავ არა მარტივ მაგალითს არ ვუკვეთავთ ახლა მილიონ
ბიზნეს ასოციაციაში ვარ გაწევრიანებული ყველა მაგას, ანუ კონსენსუსი მაგ თემაზე შემდგარი ხა. იმათ თუ არ უნდა გაიგეთ რას უკეთავ, დაკარგეს აღქმა იმის, ანუ მე სხვისი აზრის მოსმენის უნარი დაიკარგა და სხვისი მოთხოვნის აღქმის უნარი დაიკარგა. ანუ ის რომ შენ გინდა სამართლიანი სახელმწიფო და გინდა კარგი სასამართლო ქონდეს, კარგი აღსრულება ქონდეს, კარგი კანონები ქონდეს, რაც სამართლიან სახელმწიფოში მოიაზრება ეგ ერთია. მეორე გინდა რომ ქონდეს განვითარებაზე ორიენტირებული ქვეყანა, მინამ ძალიან სწორი თქვა. ჩვენ ვართ განვითარებადი ქვეყანა ამ წუთას. გვინდა თუ არ გვინდა ვართ. რეალობა. შესაბამისად, ამ შენ ქვეყანაში რო არავინ არ შემოვა, ეხლა ძალიან გინდა თუ არა, შენთან მინდა ფულის ჩადება, რო არ გეტყვის ფაქტია. ანუ ხარ კონკურენციაში სხვა ქვეყნებთან, ხო? ფაქტია. შესაბამისად, ამ კონკურენციაში შედარებითი უპირატესობა რაში გაქვს, ეს უნდა გამოკვეთო, ხო? გადასახადები დაბალი გვაქვს. გავიგეთ ქონებას ვიცავ, ანუ საკუთრებას ვიცავთ, არ ვიცავთ. სამართლიანი სახელმწიფო გვაქვს, არ გვაქვს. ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მე ვსო, დამთავრდა ახლა გინდა გადასახადი ქონდეს, მაღალი გინდა არა. მე აპულს რო შემოვიდან იმპულს უკან დავაგდე. მე მგონია რომ ესეთი განზოგადება რომ აი საკუთრების უფლებას ვერ ვიცავთ, არ ვიცავთ. დღეს არ იქნებოდა რა სწორი ამის თქმა, რატო? ანუ ორი ინვესტორი მოყავს ამ ქვეყანაში შემოყვანილი საკმაოდ დიდი, ერთი 2011 წელს რო საოცრება რო ხდებოდა ამ ქვეყანაში და მეორე ეხა 2014 წელს და ძალიან ორივე არის NASDAQ-ს, ანუ მსხვილესი კომპანიებია ბირჟებზე, თავის სფეროში არიან ძალიან ძლიერები და მაგრები. არც ერთი წუთი არ შეუჩერებიათ ქვეყნის მიმართ ინტერესის, ეს თქვა, არ განელებულა, იმიტომ რომ ამ ქვეყანას ინვესტორი უცხოელი, დიდი, მსხვილი არ უყურებს ფულის საშოვნელად. ეს მინდა რომ რა უნდა მოწონს? გეტყვით. ანუ არსებობს პატარა და დიდი ქვეყნები რეგიონალური გადასახედიდან, ხო? ჩვენ ვართ პატარა ქვეყანა, საინტერესო რეგიონალური დაფარვით და როდესაც დიდი კომპანია და დიდი ბიზნესი ვითარდება და სურს რომ რეგიონალურად განავითაროს, ჩვენ ვართ ერთადერთი ლოკაცია, მართლა აი დემოკრატიის შუქურაზე რომ ხუმრობთ ხოლმე, ერთადერთი ლოკაცია, სადაც შეიძლება რომ ბიზნესი დღეს აკეთო, შედარებით დაცულ რეჟიმში, თუ არ ჩავთვლით იმ ალაგ-ალაგ კერძო საკუთრებაზე ვთქვათ რაღაც პრობლემას და გზა რატო, აი ეს ბიჭა რატო მოიპოვე და მე აქ გზა უნდა გავიყვანო და ავტობანი და ასე შემდეგ, თუ არ ჩავთვლით ამას, ერთადერთი ნათელი წერტილია რეგიონში, სადაც კორუფციის რისკები, რომ ბოლო ანტიკორუფციული ანუ რეპორტიც თუ ნახეთ, კორუფციის რეიტინგში არ ვარდებით ჩვენ იმაზე უარესი ვითარება არ არის ბიზნესის ყველამეს ვამბობ, ანუ რაზეც ნახოთ რეიტინგები და ვისაუბროთ რეიტინგებზე, ამ წუთას შეგრძნებებზე ვისაუბროთ. კი ბატონო, ჩვენ თუ საუბრობთ იმას, რომ ამ ქვეყანაში ინვესტორი არ შემოდის, მე ვსაუბრობ უფრო ხმამაღალ კითხვას რა. ვინ მუშაობს ამ ქვეყანაში ინვესტორების შემოსაყვანად? რა პლატფორმებით და რა ტრიბუნებით ხდება ამ ქვეყანაში ინვესტორების შემოყვანა? ეს ფორმატი ძალიან საინტერესო, ბევრ კითხვებს ტოვებს მაყურებლისათვის და არანაკლებ საინტერესოა თავად რესპონდენტების მიერ წარმოჭრილი კითხვები, მათ შორის ქეთი ხვარცხლავან დასვა კონკრეტული ფორმულირებით კითხვა და პასუხები იყო ამ შეხვედრისას ერთგვარად მოძიებული. რა არის დღეს ეკონომიკური პოლიტიკა საქართველოსიდან, საით მიდის ქვეყანა? რა არის დღეს, აი შენ მითხარი, შენ ყველაზე ახლოს ხარ მაგ ამბავთან, რა არის დღეს მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკა? აი რას სად მივდივარ? ხოდა არ ისე არა, მაინტერესებს, სადღაც სად მივდივარ? პრობლემა არ არის, მე მიყვარს ხოლმე ესეთ რომ გამომხედავ, შენ მთავრობაში მუშაობდი და მე როდესაც მთავრობაში მუშაობდი, მე მქონდა კონკრეტული ხედვა, კონკრეტული მიზნები, კონკრეტული გადაწყვეტილებები, რა უნდა გაგვეკეთებინა და ამისგან რა უნდა გაგვეკეთებინა. ხოდა სად მივდივარ? ჩვენი მიზანი იმ დროს და იმ მომენტში იყო კონკრეტული აჯენდა. დღეს ვხედავ რომ ეკონომიკურ გუნდს და ზოგადად მთავრობას აქვს ასეთი სტრატეგია, რომ აი ყველაფერი გვინდა, ყველაფერი გავაკეთოთ, ცოტა, ის არ დავაზიანოთ, ეს არ ამას არ მაგას ვუყურო, ანუ ხედვაში ცოტა ახმადობის პრობლემა, მე სიმართლე გითხრათ, ცოტა დავიკარგე, ანუ სად მივდივარ ვერ გავიგე. ანუ ამ გავიგე, ანუ ხო, ერთადერთი რასაც ვხედავ, ის არის რომ იმპორტი აი გლობალური საკითხი, რასაც ვერ ვხედავთ, უკვე ვერ ვხედავთ პოლიტიკა ლიბერალური, ანუ ბაზარზე ორიენტირებულია თუ ბაზრის შეფასებაზე ორიენტირებული. ეგეც არა უკვე. არის კონსენსუსი, ჩვენ შორის მაინც. თუმცა ერთადერთი მე რაც მომყვება და მამშვიდებს და ეს შეიძლება ხა ძალიან ისე მითხრათ,
მე მაინც ხანდახან რომ მახსენდება რა ძალადობრივი ეტაპი გამოვიარე, თუნდაც ბიზნესის ნაწილში, მე ეს მავშილებს რომ ნუ კაი, არ არის ძალადობა, ვიღაცა მოვა და შეცვლის გარემოს კიდევ. ეგ არგუმენტი პირველი 6 თვე ბევრი რაღაცის ჩამოწერის საფუძველი შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ ის 6 თვე გავიდა 7 წლის წინ. გავიგე, მე გეთანხმები, შენ შეიძლება უფრო პროგრესულად აზროვნებ ამ სიტუაციაში ვიდრე მე, მაგრამ მე როგორც ერთ-ერთ ესე ვთქვათ, საკუთარ თავზე გამოცდილ ამ ბიზნეს ადამიანს, მაგ ეგ განცდა რომ ველოდები როგორც თუნცა აღნიშნა, უკეთესი მოლოდინი მაქვს. 5 კაცი რო ვერ თანხმდებით, ეს რა მაგალითია? არა, არ ვიცი, რომ თანხმდებით და იქ ძალიან ერთმანეთს საქართველოს ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ჩვენ ისევ ეხა 5 ადამიანის ხედავთ, ვისაც გარკვეულად რაღაცა ფორმის გავლენა და ნუ განსაკუთრებით თქვენს გუნდს აქვს ძალიან დიდი გავლენა იმის ფორმირებაზე, თუ რა შეიძლება იყოს ტენდენცია ქვეყანაში, ხო? ჩვენ შეგვიძლია თუ არა დავხატოთ ის საქართველოს ვერსიად, რომელიც გაგვეხარდება ჩვენ რო ხვალ გავიღვიძოთ. ეს ხვალ როდის დადგება კიდე ერთხელ. იმიტომ რომ მე მგონია რომ ინდივიდუალური პასუხისმგებლობის პრობლემა ყველაზე მეტად გვიდგას, რაც ძალიან ლოგიკურია, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის ესე ვთქვათ მემკვიდრეობა გვაქვს, ხო? ანუ ვერ აღვიქვავთ ამ ინდივიდუალურ პასუხისმგებლობას 11 სექტემბერს ჩემი მეგობარი იყო ზუსტად ამერიკაში და რაღაცა საჯარო ლექციას დასწრებოდა და 2001 წელია და ნუ რა ხდება? მოგეხსენებათ და ყველას მოლოდინი ჰქონდაო რომ ლექტორი რო შემოვიდა და იტყოდა რომ არ ჩავატარებ ლექციასო. შემოვიდა და თქვა ერთადერთი რაც მე შემიძლია დღეს ქვეყანას გაუკეთო არის რომ ის რის იკეთებაც ვიცი გავაგრძელო და გავაკეთო შეფერხების გარეშე და ლექცია ჩაგვიტარაო 11 სექტემბერს. ამიტომ ეს რაღაცა ტენდენცია იმაზე რომ სულ რაღაცა ვიღაცის გასაკეთებელი არის. მე მინდა რა არავის გასაკეთებელი არ არის, რაც შენი გასაკეთებელია. ხო, ანუ ცალსახად ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ? აი ამაზე რომ ერთხელ მაინც დავკონცენტრირდეთ. ერთხელ არა, ბევრჯერ ჩვენ ახლა ჩვენ თაობაში ბევრი ადამიანია, რომელიც თავის საქმეს აკეთებს, ლექციას ატარებს 2008 წლის აგვისტოშიც სამსახურშიც იყო, თბილისშიც იყო და თბილისიდან ფეხი არ გაუდგავს და ჩვენ ამას ვაკეთებთ, ხო? მაგრამ ერთხელ და სამუდამოდ ხო ჩვენ რო ამას ვაკეთებთ, ხო? უკაცრავად და ჩვენი გადასახადებით ხელფას, ასე ვთქვათ, რჩენილი მთავრობა რას აკეთებს საპირწონედ უკაცრავად ნინ დავამთავრებ, ეს არის ჩემთვის უკვე მნიშვნელოვანი. ამ შემთხვევაშიც არავის არ ეგონოს რომ ეხლა რაღაც ჩასაფრებული პოზიციიდან ვლაპარაკობ, არა, უბრალოდ იმ ადამიანის პოზიციიდან ვლაპარაკობ, რომელსაც სურვილი აქვს რომ პროგრესი დაინახოს ქვეყანაში და დაინახოს რა, ხედვა დაინახოს. ანუ როცა მე მეუბნებით რომ მთავრობას ანუ ეკონომიკურ პოლიტიკაში ვერ ვხედავ ფუნდამენტურ მიმართულებას ვერ ვხედავ. როცა ინვესტორის მოზიდვაზე მაქვს ლაპარაკი, როცა ინვესტორებს ვლაპარაკებ, მე იმას რა უნდა უთხრა, აბა ეხლა მომიყვენ მაშინ, როგორ დავუხატო საქართველოს. ვერანაირ ვერც ერთი წარმატებული საგარეო ინვესტიციის მაგალითს ვერ და მითხარით თუ გინდათ გავშევათ. აბსოლუტურად გეთანხმები, რომ ეს არის წარმატებული ინვესტიციის მაგალითს ვერ ვეტყვი. ვერ ვეტყვი იმას, რომ ხვალ მისი ნაკვეთიდან, თქვათ, სასოფლო-სამეურნეო მიწიდან არ გამოაძევებენ, იმიტომ რომ კანონ პროექტი რაც ვიკითხებ პირიქით გამოაძევებს. მესამე, თუ მის საკუთრებაში ვინმე შეიჭრა, ვერ ვეტყვი რომ 1-2 წლის მანძილზე შეძლებს მის გამოსახებას, იმიტომ რომ სასამართლოში ჭირდება წასვლა 100 გადაწყვიტა ჩვენმა მთავრობამ და ეს არა აქვე და ბევრ რაღაცა. ანუ საკუთრების უფლებას ვერ ვიცავთ, მიმართულებას ვერ ვეუბნებით, რა პოლიტიკას ვაწარმოებთ, რა პოლიტიკას ვახორციელებთ ეკონომიკურს, ანუ ლიბერალურია ჩვენი პოლიტიკა თუ მიმართულია იქით, რომ ევროპასავით ვიყოთ ყველაფერში აბსოლუტურად რეგლამენტირებული. ერთიც და მეორეც თამაშის წესია, უბრალოდ ეს თამაშის წესი უნდა ვიცოდე. ხო, ასეთად ამას ამბობ, რომ საიდან უნდა ვიცოდე? ცოტა ღვინო მოხსოვს, ხა? ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
წინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. სამიდან 5 მაისის ჩათვლით გამოფენების ცენტრი ექსპო ჯორჯიაში ტურიზმის საერთაშორისო გამოფენა Georgian Tourist Fair 2019 ჩატარდება. ექსპო ჯორჯიას მე-11 პავილიონში დამთვალიერებლებს ერთდროულად ახალი ტურისტული მიმართულები, ფასდაკლებების ფესტივალი, საქართველოს ყველა კუთხე ერთ სივრცეში სემინარები და ვორქშოპები ტურიზმისა და მომსახურების სფეროზე უნდა დახვდეს. გამოფენის შესახებ უფრო მეც და დეტალურად მარიამ ადამიანის სტუმართან ერთად მოგვიყვება. მარიამ, დილა მშვიდობის. ამ გამოფენის ჩატარების იდეა 20 წლის წინ გაჩნდა და პირველად სწორედ 20 წლის წინ გაიმართა, თუმცა იდეა რისთვისაც შეიქმნა ღონისძიება თავიდანვე ნათელი იყო. გამოფენა უნდა ყოფილიყო ტურიზმის ინდუსტრიის მხარდამჭერი ღონისძიება, პლატფორმა, რომლის მეშვეობითაც ტურიზმის სფეროში მოღვაწე ყველა კომპანიას შეუძლია წარმოაჩინოს და შესთავაზოს პროდუქცია და მომსახურება ყველა დაინტერესებულ პირს და ასევე ფართო საზოგადოებას. გამოფენას ორი მიმართულება აქვს: B2B და B2C. ყველას, ვისაც აინტერესებს აღმოაჩინოს ახალი კომპანიების სერვისები, პროდუქტები ან შეხვდეს დიდი ხნის პარტნიორებს, ასევე მათ, ვისაც აინტერესებთ მსოფლიო ტენდენციების აღმოჩენა, ჩვენი ქვეყნის ტურისტული პოტენციალის შესახებ მოსმენა, მოწვეული მენტორებისა და სპიკერების სადისკუსიო პანელებზე დასწრება შეუძლიათ 3 დღის განმავლობაში ეწვიონ ექსპო ჯორჯიას. გამოფენამდე რამდენიმე დღით ადრე კი საქმიანი დილა ორგანიზატორს თამარ კივალიძეს მასპინძლობს. დილა მშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. ჩვენ ვახსენეთ, რომ 20 წლის წინ გაჩნდა იდეა და სწორედ მაშინ გაიმართა პირველი ღონისძიება. რა იყო მაშინ ღონისძიების გამართვის იდეა და რას ემსახურებოდა იმ დროს? მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. დიახ, იდეა გაჩნდა 21 წლის წინ, უფრო სწორად რომ ვთქვათ. თავიდანვე იდეა მდგომარეობდა იმაში, რომ შეგვექმნა ერთიანი ღონისძიება პლატფორმა, სადაც დავაკავშირებდით ერთმანეთს ტურიზმის ინდუსტრიაში მოღვაწე კომპანიებსა და დამთვალიერებელს. დამთვალიერებელში გულისხმობთ როგორც საცალო მომხმარებელს, ასევე საქმიან მომხმარებელს. სწორედ ეს იყო თავიდანვე იდეა, რითაც შეიქმნა ეს გამოფენა. ძირითადი მიზანი, ასე ვთქვათ, აგრძელებს მუშაობას ამ მიმართულებით მუშაობთ უკვე 21 წელია, თუმცა წლიდან წლამდე ვამატებთ გარკვეულ აქცენტებს და ფოკუსებს, რომლებიც ვთქვათ მნიშვნელოვანია იმ წელს ჩვენი ქვეყნის ტურიზმის. რა სეგმენტია გათვლილი და რამდენად ეხმარება ეს ჩვენი ქვეყნის ტურისტული პოტენციალის წარმოჩენაში და პოპულარიზაციაში მთელი მსოფლიოს მასშტაბით? ან თუნდაც შიდა ბაზარზე? ეს სეგმენტი შეგვიძლია ძალიან კონკრეტულად ვთქვათ, ეს არის როგორც B2B საქმიანი სეგმენტი, ასევე B2C ინდივიდუალური მომხმარებელი და თქვენ კითხვას რა დაუბრუნდეთ, ეხმარება თავისთავად მსოფლიო მასშტაბით ჩვენი ქვეყნის ტურისტული პოტენციალის გასატანად. ვგულისხმობთ იმას, რომ ჩვენი გამოფენის მეშვეობით გამოფენას ეწევიან სხვადასხვა მონაწილეები სხვადასხვა ქვეყნებიდან, ასევე წელს ჩამოყოს ბაერების გარკვეული რაოდენობა ძირითადად ესეთეს ქვეყნებიდან. ისინი 3 დღის განმავლობაში იქნებიან გამოფენაზე და სრულად გაეცნობიან ჩვენი ქვეყნის ტურისტულ პოტენციალს, შეხვდებიან თითოეულ მონაწილეს, გაესაუბრებიან მათ, გაიგებენ თქვათ ახალ სერვისებსა და მიმართულებებზე. აი ამ კუთხით ზუსტად ვფიქრობთ, რომ ისე ვთქვათ, შესაძლებლობას ვაძლევთ ბაერებს და სხვადასხვა ქვეყნებს იმისთვის, რომ გაეცნონ ჩვენი ხმებით. უბრალოდ მე იქითკენ მიმყავს საუბარი, რაიმე ქმედითი ნაბიჯები თუ გადაედგა ამ 20 წლის განმავლობაში, რაც შეიძლება ვთქვათ, რომ აი ამ ღონისძიების შედეგად აი ეს გარკვეული შედეგი მივიღეთ. რა თქმა უნდა, ზოგადად ექსპო ჯორჯია თავის გამოფენებით ძალიან დიდი წვლილი შეაქვს ქვეყნის ეკონომიკაში. ჩვენ პირდაპირ ნაბიჯებს ვთქვამთ იმისთვის, რომ ქვეყნის ეკონომიკა გარკვეულ მიმართულებებში წავიდეს წინ. ანუ შემოყოს უფრო მეტი კომპანია, რომელიც აგრძელებს აქ საქმიანობას, ვაკავშირებთ ერთმანეთთან სხვადასხვა კომპანიებს, რომლებიც საქმიან ურთიერთობას განაგრძობენ და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ჩვენ თვითონ როგორც ორგანიზატორები წლიდან წლამდე ვაძლიერებთ პრომოუშენს მთელი მსოფლიოს მასშტაბით, როგორც გამოფენის, ასევე ქვეყნის როგორც ახალი მიმართულების, როგორც საქმიანი ტურიზმის კუთხით, ასევე ზოგადად მასობრივი ტურიზმის კუთხით. ამიტომ ამ მიმართულებებითაც ბევრი ნაბიჯებია გადადგმული წლიდან წლამდე. რაც შეეხება უშუალოდ მასპინძლებს, ანუ მონაწილეებს და ვიზიტორებს, მათ რას აძლევთ გამოფენაში მონაწილეობა, ან თუნდაც დათვალიერება, ანუ მათთვის რატომ არის ეს მომგებიანი? დიახ, ორი
მიმართულება, როგორც აღნიშნეთ, იგი მონაწილის სარგებელი და დამთვალიერებლის სარგებელი, მონაწილე 3 დღის განმავლობაში მონაწილეს აქვს შეგვიძლია ვთქვათ, რომ უნიკალური შესაძლებლობა, რომ ერთ სივრცეში წარადგინოს ყველა ის პროდუქტი, მომსახურება თუ მიმართულება, რომელიც ვთქვათ, ცოტა ხნის წინ რომელთაც დაიწყო ცოტა ხნის წინ ოპერირება, ან დიდი ხანია უკვე აქვს ან გეგმოს მომავალში, ანუ ექნება სივრცე, სადაც გაუკეთებს წარდგენას აი ამ პროდუქტებს და სერვისებს, ხოლო დამთვალიერებელი, რომელიც ეწევა გამოფენას 3 დღის განმავლობაში, იქნება პირველი, რომელიც გაიგებს ყველა ამ სიახლეებს, ან ვთქვათ, გაეცნობა ძველ და ტრადიციულ მიმართულებებს და ამ შემდეგ. ანუ ეს იქნება სივრცე, სადაც მოხდება ყველა ინიციატივის გაჟღერება, ვთქვათ, ყველა სიახლეზე საუბარი, პრობლემების აღმოჩენა, იდენტიფიცირება და ასე შემდეგ. წელს რა არის დაგეგმილი განსხვავებული წინაწლებისგან? აუცილებლად აღინიშნოს, რომ წელს დავამატეთ ესეთი საგანმანათლებლო მიმართულება, ეს იქნება დამატებითი პარალელური ღონისძიებების სახით. 3 დღის განმავლობაში გამოფენაზე გვექნება ვორქშოპები, მასტერკლასები, ტურიზმის ინდუსტრიის ექსპერტებისგან, პროფესიონალებისგან. პირველი დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აქცენტი კეთდება საქართველოს როგორც ბიზნეს ტურიზმის მიმართულებაზე. დიდი ხანია უკვე ჩამოყალიბდით, რომ გვაქვს ამის პოტენციალი და გვინდა ამ მიმართულებით განვითარება. ჩვენც ეს თქვათ მივყვებით ქვეყნის სტრატეგიას და გვინდა რომ ფეხი აუწყოთ და აი ამ თემაზე ავაწყოთ პირველი დღე. ბიზნეს ტურიზმის კონფერენცია გულისხმობს იმას, რომ მოეწყობა სადისკუსიო პანელი 2 საათის განმავლობაში. სხვა რამდენიმე ქვეყნიდან ჩამოსული სპიკერი იქნება, თქვათ, მოდერატორიც და მომხსენებელი ამ გამოფენაზე და ძირითადად წამოყვანის კომპანიებიდან, საჯარო სექტორიდან იქნებიან სპიკერები, მომხსენებლები და 2 საათის განმავლობაში ისაუბრებენ გამოწვევებზე, პრობლემებზე და ზოგადად შესაძლებლობებზე ამ სფეროში. რატოა მნიშვნელოვანი ჩვენთვის ბიზნეს ტურიზმი, რა მიმართულებით უნდა განვითარდეთ, რა რესურსები გვაქვს, რა პოტენციალი გვაქვს და ასე შემდეგ. აუდიტორია, რომელიც ამ კონფერენციას სადისკუსიო პანელს დაესწრება, ასევე შემდგარია ძირითადი წამყვანი კომპანიებისგან, რომლებიც მზად არიან, რომ უმასპინძლონ დიდ ღონისძიებებს, დიდ კონკრეტულად ვინ არიან? უფრო მეტად ესენი არიან ქსელური სასტუმროები, საკონფერენციო ცენტრები, სატრანსპორტო კომპანიები, ავიახაზების წარმომადგენლები, ღონისძიებების ორგანიზატორები და ასე შემდეგ. ანუ კომპანიები, რომლებიც დიდ ღონისძიებებს მასპინძლობენ, გეგმავენ და ასე შემდეგ. რაც შეეხება უშუალოდ გამოფენის მონაწილეებს, ანუ არიან როგორც ქართველი, ასევე ქართული კომპანიები, ასევე უცხოური. აი, უცხოური კომპანიებიდან რომელი იღებს მონაწილეობას? ესე იგი, წელს გვყავს რამდენიმე ქვეყანა წარმოდგენილი გამოფენაზე, მათ შორის იქნება ჩინეთი, ესეთი ეროვნული წარმოდგენლობას ვეძახით, როდესაც რამდენიმე კომპანია ჩამოდის. არის ასევე მალაზია წარმოდგენილი, ესეთი ცხელი მიმართულებებით. გვეყოლება მეზობელი ქვეყნებიდან აზერბაიჯანი იქნება, სომხეთი იქნება, ასევე ავსტრია გვყავს, გერმანია და ასე შემდეგ. და შეუძლია თუ არა ვიზიტორებს პირდაპირ, ანუ გამოფენაზე მოვიდეს და დაგეგმოს ტურისტული პაკეტი გამოფენაზე მოსვლის პარალელურად. ეს გვაქვს ტრადიციული მიმართულება, წელს პირველად არ კეთდება, თუმცა წელს ვიზრუნეთ, რომ აქცენტი გაგვეკეთებინა ისეთ მიმართულებებზე, რომლებიც ნაკლებად პოპულარულია, თუმცა სოფლიოში ტენდენციაა, რომ წამოვიდეს წინა პლანზე. მოკლედ 3 დღის განმავლობაში თუ კი ეწევით გამოფენა, შეძლებთ, რომ სპეციალურ ფასად, დიდი ფასდაკლებებით შეიძინოთ ესეთი ახალი მიმართულებები სოფლიოს მასშტაბით. და სამომავლო გეგმებზეც კითხავთ ამერ და დავასრულოთ. რას გეგმავს გამოფენა უკვე მომავალში, რაიმე სახეცვლილება თუ არის დაგეგმილი? მომავალში გვაქვს ესეთი გეგმა, რომ გავხდეთ ჯერჯერობით ესეც მიდის ყველაფერი, თუმცა უფრო მასშტაბური გვინდა გავხადოთ ღონისძიება, გვინდა რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიება იყოს ტურიზმის ინდუსტრიაში, არა მარტო საქართველოში, არამედ რეგიონში, რისთვისაც თავისი სურვილით ჩამოვლენ ბაერები სხვადასხვა ქვეყნებიდან და ასევე არ დაუკარგოთ, პირიქით გავაგრძელოთ ეს საგანმანათლებლო ნაწილი, ვემსახუროთ იმას, რომ აუმაღლოთ ვთქვათ განათლება ამ სფეროში მოღვაწე კომპანიებს და მომხმარებლებს. წელს როგორც მივხვდი, მხოლოდ ბიზნეს ტურიზმზე იქნება საუბარი საგანმანათლებლო. არა მხოლოდ, ეს მხოლოდ პირველი დღე აღწერე, გარდა ამისა კიდევ 2 ძალიან საინტერესო დღეა. მეორე დღეს გვექნება ток-შოუ ეგეთი ტურიზმის მარკეტინგზე ვისაუბრებთ, ძალიან საინტერესო სპიკერები იქნებიან მოწვეული მეორე დღეს და განიხილავენ ძალიან საინტერესო თემებს, მაგალითად როგორ შევფუთოთ ჩვენი ტურისტული
კონტრასტული მიმართულება და პროდუქტი ისე რომ სამუდამოდ ჩავჩეთ მომხმარებელს თავში. თქვენ რა განსხვავება ციფრულ და ტრადიციულ მარკეტინგს შორის იქნება სადისკუსიო პანელი თანამედროვე ტურისტის ფსიქოლოგიაზე და ასე შემდეგ. ხოლო მესამე დღეს უფრო მეტად გვექნება აქცენტი სერვისის გაუმჯობესებაზე, როგორ უნდა ვიზრუნოთ ყველამ იმაზე, რომ გავაუმჯობესოთ ჩვენი მომსახურების ხარისხი ტურიზმის ინდუსტრიაში. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. თამარ კირვალიძე, ექსპერტ პროექტის მენეჯერი იყო საქმიანი დილის სტუმარი და შეგახსენებთ, რომ ზუსტად 3-დან 5 მაისის ჩათვლით 3 დღე გაგრძელდება ტურიზმის საერთაშორისო გამოფენა საგამოფენო ცენტრ ექსპერტ-ჯერჯაში მე-11 პავლინიაში და თუ კი გაინტერესებთ ტურიზმი, როგორც საქართველოს, ასევე მის ფარგლებს გარეთ აუცილებლად ეწვევთ და დაათვალიერეთ წარმოადგენილ კომპანიებს. რა თქმა უნდა, იქნება ბევრი შესაძლებლობა საინტერესო ინფორმაციების გასვრისთვის და ახალი იდეებისათვის, რომელთან დაკავშირებითაც აუცილებლად საქმიანი დილის ეთერებში და არა მხოლოდ საქმიანი დილის ეთერებში, მომავალშიც კიდევ არაერთხელ მოგიყვებით. მარიამ ადამიანმა მასპინძლობდა ამ თემასთან დაკავშირებით სტუმრად, ჩვენ კი მასთან ერთად ვასრულებთ დღევანდელი საქმიანი დილის ეთერის. ხვალ დილით 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს. წინ გელოდებათ საქმის კურსის გამოშვება ბეკაბაცკაძესთან ერთად და რა თქმა უნდა, ბიზნესის სიახლეები მუდმივად განახლებად რეჟიმში. ბედნიერ დღეს გისურვებთ.